Merci. What is it? A je chytím asi nechodit. A jak chytím? Máš, vy? No, růstá věc bazová zeba, tak je dýný z machanářské důlu. To je výcvi, Simon, jim jenom z jary kvadráči. No myslím, nějaké. Chová, kanácká dýma, jak je tebuli, banší sestr, kavak je teda. A dneska dám jich výjanec, vidíš, a co chyda. Nerůlo, co ta saka padá, skalce, lavá, a druhá, jsme harmonii, tady chleba damací, záš. Ho, ho, a víc. Já bych to evedit, hola, tak i dádka, peraz, dáma, se to musí jarak. Nyní zde, kde mu nebyl, peraz, a je to musí jarak, čeho patrolo. Yes. Jest rád chvíli, jak jsem říkal, jsem s mamas. Nyní. Hau. A on je chyt. A kde se, on chane. Čeri, kde se, a kde se. A kde se, on myslím, nechle. On myslím, a já čem tam se kapit. Nyní nejde, man chane, arči je. No, propil a dekevši, si byli armo mici jos. To a chodit, a vat rovze. Vět se, demir, já varče, tabdi vat varče. Ugor, a vera arči je, am deli šarpi je, tu čekva, am dekaši, nazdík je, schatě, děko, pěvzí met. Ისეულა, ვიღა. გუთაიში ოჯინე ვიღე მისტერ მოსპარისენა. აი ხა ეგეთი მაგარიენაც არ გაქვს ჩემ თავს გაგწევენ. შენას? შენისმე მინდა? ვიხარ. გაბუს, იმორის ბრაბუს. აი ეგარი იუმორი. კაი, კაი, ალბათ შევე ხრამე უბრალოდ 30000, 40000 ფარიკლებში, კაი? მოდი. ახლა სვიდის გადახდა ანიშნოს, ნინი ახლა ხარეს. შეიძლება 1000 დოლარიანი იყიდო, მაგრამ მარტო შენ ყავდეს. Hai, ada rasa ni masuk ni. Mami sudah mandi, mandi. Tahu. Ben, yang lagi dah. Rogor. Ben, yang lagi dah. Ben, we ada. Ben, we nomor tu kek aira. Esok yang lagi dah. Allah, siram ni dah. Siapa yang akan tahu bila super ia gelen dua geni. Akhla, ini hari makan arci ro. Ini almu mata kiri. Gelen dua, gelen dua. Gelen dua, mama arci. Mata kita ikut siyo. Aura iyo, aira. Naiyo dah, mutan. Oh, siapa sih sahur? Kan nomor yang kita ini ada, kau bang, makan lagi nasi. Aneh, begini aja nomor yang ada siapa sih lada? Kau? Kau buat apa? Otkhas, otkhas dah. Shwidi C H. Ra otkhas, otkhas dah shwidi. Ras rasmi ke? Teh berkau ike? Mami sini. Ismen. Wah, sih bisa pada bisgi. Otri, cemi? Ruashi bisa pada bisgi. Sheni? Shwici ada, shwidi kat sana bisgi. Wah, ime cemi sih otkhas ready kahsos. Aku. Normal ule normal fully ada siapa lah. Ale masole boda na. Bejo, kapi. Bejo, baloni. Ah, sasal mau bagi ni. Bejo, lagi dah. Widaka. Bejo, kapi. Ya, saya kerja sendiri. Saya mau, saya nak jaga mewi. Ada saya mesti rusak siapa rasa pasar tu. Tama soli, saya mau mewi pikir ramai serius tu lepas hari koram. Kau bejo. Rakte, bejo. Pasar, bejo. Rusak tu pasar pasar. Pasar tu, ya lah, bejo. Pasar pasar, eh? Ah, mau memesu, saya mau pasar agus, bejo. Lagi, kapi. Ya, kau ni pasar pasar. Saya mau kapi. That's not. That's not. That's not. That's not. Nilis. You do not. Mankanas. Mankanas. Modi bejo agar. Argina. Simon gabi. Ek naka ne ag nagla jume bi mankana da igir adgina. Simon da ure ke bejo. Bokeras. Chamo iki kwas. Do ichlandi. Da bejo mankanas. Ragazzi kars. Radi bia. Baro bejo ebi. Sega. Kama. Saradi bis. Yak zeg. Problema, Simon, miua, ikatzi, bazro baze, ikeriz, makara, dažneba, sače zanaz, zek zakamu, zaka ikneba, bejo, gamu, rakatzi, gar, bejo, marpa, še? Bejo, gamare, bejo, asi, araha, bejo, šemeš, tamo magene. Bejo. Zez damas, komete me males. Kapijac, mopas kapicem, Simon, levikia, surekam, te lidri, bejo, gati šumiak, nomeri, arikam, spacu, hovak, še doba, ne da. Bejo, rapere ikos, levikia, rapere ikos, levikia, te lepos, bakoši, jak, as. Bakoši? Ho. Pasporti chomak, ne daj. I, jak je rád, Simon. Tavac obi, jak na Simon bako šičava, levík je, sa nechýnať, zhodnika ceta, že by sa tam ovoval, Simon. Chú, aká ne, bako, achlo, sa keď dan? Ej, peraš, tu vykedy je rsač, nech nechal bakos. Ka sa kebe, mara rauda, bečo, levík je, zbako ši. Neda chú, bečo, bakac, kritoka. Bake, ja to nevím, to dám, aké da, Simon. Kutej sa nechať, si bako ši. Kama kebe, miračka. Ahoj, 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 aho
так. Ну, ничего. Не говори, я говорю, гадец. Кей, шерешеви. Так, шерешеви. Садай, карге, дао. Как ваши куна, кедлос манканза, хоть самис гадамкидарос вегар вакетебро. А, магари, so cool. Шерешеви. Как мец манканас кедлос, чами горемчи кокопокориконеби, ха. Эс амдени мопреба раубедуре вара. Как со ахас кедлос, ха хтеби, ара, ити new one. Зан просто ам твой шери მეოთხე მანქანა უკვე რა და ძალიან დავიღალე. ბიჭო, მეოთხე რატო ხომ შტობა? აუ, გაღადაო ხა რა, ფანი ჯოუკ პროსტა რა. ამაში გამოდივარ, გოგო, უბნიდან რა, გავაჩერე ლიანდაგზე. გავიხედე, გამოიხედე, to the left, to the right. ოცე მერ გაიჩითა, გოგო, მატარებელი. ვიღაც დარბის რა საღამოს მუსიკა წეული, იდიოტი, პროსტა. დეგენერატი ხარ, რა თხილები ყავი რა, ვეხო. პროსტა, აკაგებული შევა, რომ ავტომატიკა არ იყიდო რა. რატო? გოგო, რატო და ავტომატიკაზე ხო ცალი ხელი თავისუფალი გაქვს და მოწევას დაგაწყებინებს რა. ეგ არ არის. ისე ჩემ პადრუგას მექანიკამ გადააგდებინა სიგარეტი უაფშ. აი, მეცენი დვაის, რავი, როგორც გინდა რა, რამდენი ველაპარაკი წავედი რა. მიდი, კაცინ და დაგირე ყავს აღამის საათ მიდი. ნინი. ჩაი. ოქჭი. ეგა დაწერია. მე მიყვარს ქუთ. აი, მე კაი, აი რა გწერ. ჩავალს თუ აი შხო. ეს ზერკული მახას. ეს რა. შემიძლა. ოჰო. ერი გუზა ჭაბა გიწევს. ეს ეს. გადმოდი, გადმოდი. გადმოდი, გადმოდი. ბაღის ბანკან. თუ რეალური მყიდველი ხარ, ძვაო $15,000 ოღონდ. ამავია, თქვენ მოხსენის ტიკეტი წაიყვანო ორში. რა ორში, კაი, რა, 2000-ის ქარხნული კატალიზატორი უყენია ამას, კაი, რა. ბიჭო, ამ არქანის გირეულობა არის მარტო სტიკერი, მე მიყვარს ქუთაისი. ეი, არის ჯარტ, ჯარტ, რომელიც და ქუთაისი არის, ამდენი, ცი? ო! არის ჯარტ. მაინც როგორი გინდა შეძვა? მომისმინა ხე ბაჩუკია კვანტალიანს რომ მანქანა ყავს ზინარი ხოლ არ ყავს თქვენ გასაგებად ბაჩუკია კვანტალიანი ო ვინ არის არ ვიცი ბაჩუკია კვანტალიანი არ ვიცი თემა გუდაის ვეცი შენ არის ეს კახაი ამოთახლა რო უკიდა საყვარელს ის მოდელი ხოლ ატყობთ არ ვიცნობ ძმაო არ ვიცნობ ამ კახაი ამოთახულს არ ვიცი ძმაო აი რუსთავი მოწყვით სამყაროს არ ვიცი ძმაო და დეიზი და ჩემსა შეიძლება შეიძლება ზი შეიძლება და თან გუდაის Кутайс. Porsche. Porsche sargisha daiko. Ra rato? Uremia. Chaulevi. A gadakhuruli uremia ra. Chen itsi ragis Porsche spadmatorni? Ara. Namarjoba shen. Isi skatsva ra asali. A tkula yadgas. Damtav re yagas. Amodi ra vobshe. Daiko. ელექტრომობილი მყავს, ეგერ მაგარი სვათაშორის გოგოს მანქანა. არა, შანსი არ არის ლაშოი. ელექტრომობილი გამოგაი არა, გამორჩა. რატო? დენი რო გაიჩეს რა ვქნა. ე გოგო, დაბდენით პოვერ ბანკით. მე არა, მამა სხვა მანქანა. აგე, ნახე მატოვი Mercedes-ი. აი, აკლა, აი. კაი მანქანა. რამდენი ცხენის არა, ხი? 150, ბრატო. იცოდი არ მომატყუოთ, მას სათი დავოთ, ვითვის ხანებს. აი, ზოგადად, რაღაც მაგონა. რამდენს მოს? 100-ზე. 8 ლიტრს. ქუთაისში? ბატონო? ხალახში თუ ანუ? აა, ხალახში 9.5. 9.5 არის ეს ასე. მატორი ამერია. ო, მატორი აქვს 5.5. რა სტაბარაკო, შენ ვიცი, მაგი ყოფილა რაკეტა, ეგ იმიდა მე ლოგიში. კუბოში არ მითან. ქუთაისში, ქუთაისში. აა, აგენო, რაკეტა როლით. აგენო, მე და აი მანქანები ევროპიდან, აი მანქანები. გამომარჯოს, მა. გაუვარჯოს.
ეგრელი ხა? კი. აბიჯი კაცი არ მომატყულებს. გაუბარჯოს. მაგარი მანქანაა, ძმაო, კაი კაცის ნახმარი, სამსახური, სახლი, სამსახური, სახლი. რამდენია, კარმენი? 500000 კილომეტრი. სად დედის მუშაობდა? აი, აი. აი, სადიდი. ანუ დააკლი, ანუ აი. ماشي, მომისმინეთ ძმაო, მოდი, აგერ ეგერ მყავს იაგუარები, რომელი მოდელის გინდა ვაფშე ყველა? ბიჭო, მე რომელი მოდელის გინდა? ჩემი ძა. აა, აი, აი მოდელი. მე მაგდესაც მანქანა, რაგეს ის წანი იაგუარი ვარ. აა, 60000 დოლარი. ზე უდგება გარაჟი, ე მეზობლერი, კაი გააყოლე ესო, ყველაფერი ბოშები, გამი ეგარეთ. აი ესო, კაცო. არ გასეთრი ეგარი. დავე, საუთა კერები მინისფული მითხარ, შემიძლია რა ამავია, საუთა და. ეგრე ღირს მაუ და რა ხნა ეხა. ესა. ბიჭო, ვარასკოი დისკერი მოყვება? გიო, ვარასკოებიო, კაი გეშე. გეძი, ბიჭო, რა. ოდი შემო. მოდი, გამიყვანე მაგა, გავანაბაჟე ტუალეტებთან, გამიყვანე მაგინდა. აუ, იცი რა მანქანა ნახე, წამო გავიდეთ განახე. ვсё, ის მინდა, მორჩა ის ხოს აღარ ნახავ გამიყვანე. წითელი არ იყოს და რა. არა, რა წითელი, აი ქვეყენი ნახე, გახედე, აი ძალიან ძეშ. აი მეცა. მიდი გავხედო, კაი ახლა და ნახავ კიდე. შე. თქვენ განცხადე 40000-ზე დაგი უარი. დაგი 100000-ზე. ქვენ განაცხადზე 40000-ზე უარი, 1000-ზე დაგეტესაც ხოლმე. თქვენი დედა 1000-ზე ამას აქ ლანდერს თუ ამოვჭით ხოლმე. ამან ხანაში. ნინი. რა იყო? ხომ შედაბა რა სახეკა? რა? ხო გიყარვა? მე ძალიან რა ხდება გეხვეწები, ნუ მანე რა. ხო გიყარვა? ძალიან ლაშ, რატომ მე ჩო, ბა ვიცი, ასულა გიყიდო, წამოდი. წამოდი, წამოდი. წამოდი, წამოდი. ალო, შენ ჩემი ძმა? და ისი, გენაცხა, შემოგე. გეიცინე, შეჩემალ. საღამო მშვიდობის, გაბატონებო და ბატონებო, მოგესალმები ტელემაყურებელს. დღეს ინტელექტ კლუბში რასადროდის ზამთრის სეზონის ფინალური შეხვედრაა. დღეს მაყურებლის პირისპირ ითამაშებს ლაშა გაბულია და მისი შესანიშნავი ექვსეული. დიდი მადლობა ჩვენს უხუცეს მუსიკალური დაფორმებისთვის. და ასევე კიდევ ერთ უხუცეს გუნდას კაპიტან სიმონ გაჭუმურიძეს. მოგესალმებით ბატონო კაპიტანო. მოგესალმებით ბატონო კაპიტანო. ბატონო ლაშა. მე ვარ ბატონო კაპიტანი? ხო. შენ კარგად ხო ხა? მიდი ახლა და მაგას შეასრულებია, მაგე არ ამწო ახლა ტური. ამ შენ გამომიყვანე, ო რა ის კაპიტანი თავი არ მომწე აა. აუ, დაიწყო პრობლემა. ეს შემეშ. აა, კარგი. აა, ბატონო ლაშა, როგორ განწყობაზე ხართ? როგორ ფიქრობთ? იგებთ ზამთრის სერიას? რა ვიცი, ჯემი ძმა, წინას რა ვანგაკი არაო. ვანგარა დოსტოევსკის უკას. აა, კარგი, დროა დაიწყოთ დღევანდელი ფინალური თამაში და დღეს მაყურებლის წინააღმდეგ ითამაშებენ. სტილისტი, მასაჟისტი, შერეული ორთაბძოლების დიდოსტატი, სოლარიუმ ბლეკ ენდ ვაიტის დამფუძნებელი გერასიმე, იგივე გერა მეზრიშვილი. ეს კრასკების კატალოგი საწამო მითხრია ხა? რატო საღებავდი კატალოგი? მე მეგობარია და დამშვიდე. აბა სადნახე, ნილა ხაშათი კაცი. ფარცხანა განები ზარშემდგარი პრინცი, ქუთაისზე უზომოდ შეყვარებული, დროებით უმუშევარი მოაზროვნე თემურ ნიქაბაძე. სამოდემო სააგენტო ფასკუნძი 97 საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსიც უფროსი, მოაზროვნე ნინი მოხევიშვილი. და რა თქმა უნდა გუნდის კაპიტანი ლაშა გაბუნია. ანუ კაპიტანი როგორი შეასწორებს გამოლები ხა აბა ახლა და ამან ბატონო ლაშა სანამ თამაშს დაიწყებთ მინდა გკითხოთ ეს მამაკაცი ვინ არის თქვენს მაგიდასთან ამზის ჩვენი მარშრუტის ძღოლია
ამანჭა მოგიყანა ხუთაისთან ძალიან კაი კაცია მარტო ამანჭა მარ იყოცე თელი გუნდი ნერწყობაგით ეგი და მაგუდია ხო და ამი კაი კაი ბატონაშა და რატომ ზის მაშინ ქვეს მოგიდესთან ბატონო საყვანე რომ მითხარით რომ 6 უნდა იყოთო გუნჩიო ორი კაცი ვერნახე და ერთ წამოიყვანე და განიარი კი ბატონო კეთილი მაშასე ჩვენ თამაშობთ თამაშ რა სად როდის თამაშობთ 6 გულამდე პირველი რაუნდი გავია სიმონ მოდის შევეჯო პატარა მიმაგვია სიმონ გავია იგანა ვეჯა რაცა ჩანჩურიჩის ცემენი და ქუშცირო ავადანი ხო ხდები ვეჯო იგანა და დავაგვია პატარა ბარო ხუთეული ვიდო შარზე ფარახა სადამადეკი რა გამიჩინდი ერთი წელადია ჩიყო აგინ გამანებე ვიდო თავი შე ვინახავი კაცი არა ხა წადი გამანებე გავი ძმობას გაბიჭებ დამატებითი წუთია იღეთ უკვე რა ის ამატებითი წუთია ვიღე ბიჭო არაწყებულა თამაში აგინ და შარზე ხო არა ხო და ახლა იღე პაპრაცკი რა იქნება სიმონ ელიევაზე გავარდები იგანა პატარა საქმეები მაგ მოგვარდები წუთში მოვალ ბიჭო ბარო ტაკადო წადი ბიჭო წადი და აღარ მოხვიდა საერთოდ წადი რა იქნება მაგრამ მაგი ფეიქერებზე შეიძლება გეიყოს არა წადი სიმონ იგანა შეიძლება წადი და ხო არა მაგრამ სიმონ გაბი ყურადღებით ყურადღებით მაშასე თქვენს წინააღმდეგ თამაშობს ალეკო თაბუკაშვილი გურიიდან. კი, ყურადღებით შეკითხვა. რაშუებ? კითხოს ვიცერ, ბიჭო, მაცალი ერთი წამით. ბიჭო, არ უთქვია, ჯი არაფერი, კითხოს 100 წელი, ბიჭო, მინდა გამას ასა გამოგვიზეთ, რა იცი. აა, კაი, მე რეჩე ვიცერ, რა დახსოვს, მაშინ, კი, და. გურიის თვითმართველობის პერიოდში ოზურგეთის ადმინისტრაციის ბრძანებით ოზურგეთიდან ნატანებამდე გზის მარჯვენა და მარცხენა მხარე მცენარეებისგან გაწმინდეს. ყურადღებით შეკითხვა, რა მცენარეებზეა საუბარი. დრო. დრაგონი, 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 ვიტო, დაიცა, დაიცა. ალა გოდემოცი, ზახა, დრაგონი, შეიძლება და აი მაცა. ვიტო, დაწყლადეთ, ბიჭო, ზაი იყოს, არ გახართ, გაზრდილები, ბიჭო. ატარე მე ვიყავი, თავი ყურადღებაში და ისე ლოგიკურად მიყვეს, ბიჭო. ხო, აი, ხო, ბიჭო. ბიჭო, ლაშო. არა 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 ბიჭო ბიჭო არა ბიჭო ეთერში ვარ ეს მომისმინე ბიჭო ლობიო ლობიო ბიჭო აი ეს ლობიო ბიჭო მომისმინე რამე სამაიმუნო სცენარი ხარ რა მე ო რამგოდი დოსტოევსკია სწორი პასუხი არის დოსტოევსკი ნუ შანსი ხარ ნამდვილად თავი ეი ეი გამახსენდა ჭინჭარი ხომ არ არის რა ხო არ არის ჭინჭარი ამას მოხარდა ბიჭო კრედი და ახური ამას და ერთმა დაიძინოს ხო მეორე ხოლმე ძახა ხო სიო სიო მე გაბრება მე მაგ პასუხი ამბროზია აი ამბროზია გეუბნები რომ ამბროზია ეს დაწმნებული ხა კი აი ხა სირის ვკითხე და ამან მიპასუხა რომ ამბროზია ვის კითხე ხო სირის ლაშუ ეს სისმენდო ხა მე ამხელა კაცი მე მინდა ხო ყურადღება დრო ამოიწურა ვინ გასცემს პასუხს მაგრამ აუგინა ბიჭო უპასუხო თუ რა ბატონო ლაშა ვინ უპასუხებს მასალი რა ჩემიცა გოგოს ველაპარაკები რა იყო ბიჭო მასალი ხუთი წუთი რა თავარი ხო არ არის რა იყო ბიჭო და თქვენი პასუხია ჩვენი პასუხია ამბროზია ბატონა წამყვანო და ეს ორი პასუხი არა ეს პასუხი არა არა აი ეგრე, აი ეგრე. ასე ცოტა შეგვიძლია ჩაზამ, მაგრამ შევდეგი რა. რა ქვია გოგო ამ პროგრამას? სირი, ლაშ. აი და აქვს, რაცა სხვა დააქვს, თუ რა სირი გამომდივარ მე. აი ლაშ არა, ემოციები, ხო ლაშ. ხო, თეატრიალ ზრიალა. დაქო ჩვენი სპონსორი შესახე მოგახსენებთ, ჩვენს ინტელექტ კლუბის პარტნიორია კლინიკა გიომედი და მისი დამფუძნებელი არსენ გვალია, მოგესალმებით ბატონო არსენ. მოგესალმებით ბატონო წამყვანო, მივესალმებით ძვირფას ტელემაყურებელს, მივესალმებით ძვირფას მოაზროვნეებს. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კლინიკა უკვე მეოთხე დღეა რაც სოფლიო სამედიცინო ბაზარზე გამოვიდა და საკმაო პოპულარობა ხპოვა. ჩვენ ვაწარმოებთ ვაქცინას, COVID საწინააღმდეგო ვაქცინას სახელად ურაგანი და ფიქრობთ, რომ ეს არის ყველაზე სტაბილური ვაქცინა დღეს არსებულ ვაქცინებს შორის. ფიქრობთ, რომ გავაგზელებთ ასევე ვაქცინის წარმოებას და ძალიან ცოტა ხანში მას ლიმონატის და მარმალადის სახით შევთავაზებ ჩვენს მომხარებელს და ძალიან ცოტა ხანში ანტივაქსერები საქართველოში არიასებებენ. მადლობთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბიომედს მადლობა ნამდვილად და კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენი პროექტის უხუცეს ბატონ ვლადიმერ კვახაძეს. გრაციტ კი ბატონ ვლადიმერ შეძლებს ექსეული დღეს ტელემაყურებლის დამარცხებას. ახლა რა შემიძლია თქვა? პირველში მე მოგესალმებით როგორც ექიმი, ვექილი, დოცენტი, პროცენტი. მაგდალია დამამკარი ხატვარი დამკაში ამკარი. კერავი, ერავი, ერისკაცი, ლიდერი, ბატონო ლიდერი. დამკას ვიდასამ სხვადა, გონია გეიყვა. მე რა იმ გაშა, ალკაცი. დამიკაცი, არა, გასკი. ბაბია და არ არის მასე გაბანდა. აი კაცი. კარგი, ყურადღებით შეკითხვა. Thank you.
ცნობილმა საბჭოთა დისიდენტმა და მოაზროვნემ ევგენი სატულოვმა თქვა ასეთი რამ: ყველაზე დიდი გენერალი შუა პოლონეთმა და ყველაზე მცირედ წაადგა ის თავად მას. ვის გულისხმობდა ევგენი სატუნოვი ამ გამონათქვამში? საუბარია ცნობილ გენერალზე. დრო. ეს ცოტები ეხი, ეხი, ეხი. რა გინდა? ძმობას გაბიძებ, შენ ოქროს ბირჟაზე ხო ყავს, ვინც ხა? ეი, გოგიტია ჯიგიძე. ბიჭო, პაპრატკი, სიმო, მანარა ბროლის ბუ ნახე, იქან აგვარზე ოთახში და იქნება გამაყიდიო, რა იქნება? კი იქნება, იქნება გამაყიდინო რა იქნება? სიმო, გაბიო, მანარა. რა ის ბროლის ბუ ნახე, ბიჭო, დადები, მაგე გადაცემის არის. ბიჭო, დაგვაშენებს, ეხა სავზე შე ნორმალური ხო? მაგრამ ისია, მაგ. მოდი, ბიჭო, მაგარი დაუშვი, სიმო, აბარა, აი. გავიწყე თამაშს, ბიჭო, ბაჩო. და ხდება რა სოზე, ვარ წინ სამი. მაშასე შეკითხვა. თქვენ წინააღმდეგ თამაშობს ალეხანდრო ქურდობაძე ქუთაისიდან. ყურადღებით შეკითხვა. დააგერ ეს ინა პატეტა ყვაგიდე ნეროზი დააგერ. არ შემეძლე? მო მე ნეროზი ციცაბი რაში. ბატონო მაშა. მო შარსეს. გუშვინოს რა? ბატონო კაპიტანო. რა მოკიდო კაპიტანო ბიჭო? გუშვინო. რას უდრის ნაერთების ჯამი, როცა ზეჟანგის თანაბართობითია? აუ, დოსტოევსკი. გამოდი, შემეშ, აკეთე, შემეშ, შეიძლება. ბატონო ზაგვარ, თუ შეიძლება. გამოსვალეთ რა შეკითხვა? რატომ? იმიტომ რომ ქუთაისელი მე მაგ შეკითხვას, მასეთ თუ შეკითხვას არ გამომიზამნიდა. კი, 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 მასე, მასე. მამა, აგი, მაგი, მასე. ეს პასუხი სწორია და ხარ. კაცო, რატომ მეგონა დოსტოევსკი? რა ოლა შენ ნახეთ მე კაცო აიგე ძიგიულაკაში უკვე დაუცხებად წასაკითხი იყო კითხვა და ნახეთ ციცა გაბია სიმონ ფეხი ვარ მარტო ანა სიმონ ხო გეუბნები ბიჭო ამინი მოგეკლავ რა ეს საწამო მიყვანე გოგო რა არის ეს რა გინდა გოგო რა მინდა გოგო კლუბში მივდივარ თუ რომ მითხარი სადმე მაგარ კლუბში მივდიოდით მეკონა და ამ გონგის ხმაზეც უკვე დავიღალე რა აუ დახმოდიოდი ერთ თვალგინო იყავი და გულშემატკივრე რა ხდის და ეს მატრიცა ხალი რადო გახი და გამაგები ყურადღები თქვენს წინააღმდეგ თამაშობს სკოლის მოწაფე ზვიადი კოღუაშვილი წყალტუბოდან. კოღუაშვილი ჩვენ თან დადიოდეს ხოთა შორის. ყურადღებით შავი ყუთი სტუდიაში. ყურადღები და ყურადღები. ყუთი დევს ბატონო ვადო. კვახაძე. ყუთი დევს ის რაც 21 საუკუნის ერთ-ერთ თავარ გამოგონებად ითვლება. რა დევს შავ ყუთში? ბადამდელი პასუხი. ბადამდელი პასუხი. კი, კი. არის ბადამდელი პასუხი. მაგი ვიცი, დაშია, ბადამდელი. ამას არაფერი. მანდე, მაგი სიმონ ვიცი მე, მაგი. ბადამდელი პასუხი. ბიჭო, შენ ნორმალურად ყუთი და აღარ ამიყვა. უეჭველი იცი. მანდე, მაგი მე ვიცი. აი ბიჭო, მე ვიცი, ვიგებ თვალსალი. არა, მე ვიგებ თვალსალი. ვიგებ თვალსალი. ბატონო, ბატონო, კაპიტანო, ბატონო თემო. დიახ, დიახ. ბადამდელი პასუხზე იყო საუბარი, ხო? ხო, ვაცალოთ ვიგებთ, ოკეი. ვინ უპასუხებს? ისა, მე უპასუხებ და იგი ყუთში დევს არაფერი. ანუ თქვენ თვლით რომ 21 საუკუნის გამოგონება არაფერია? სამასაბოი. გთხოვთ გავხსნა ჩავი ყუთი. მე ვერ ვკურებ. არა, დოსტოევსკი. მოიცა კაცო. მოიცა შაყუთი მობილური არ დევს? არაფერი არ დევს, ბატონო ზამყარ. არ ვიცი, არ ვიცი როგორ, მაგრამ ანგარიში ხდება 4 ზული მოხდა. ბატონო ლაშა. ტელეფონი მეყვა, რა?
Ну, ახლა სიმონ მაგას სიგანე რა გავაჩერებდი. ორი რა თხერ, ნუ ჯოი, ზეკორბოს, მეტად, არ ჩადო. და საბუთო. არ, ნორმალური თუ ხარ, საერთოდ. ორა მე იმას. და ორგონი ვარ, მაძუჟო. ორა მე. ბარგა. ციფასო მოაზროვნებო, ჩვენს კლუბში კლავაც აგზავნიან ჩვენი ტელემაყურებლები კითხვებს და გრძელდება რუბრიკა პირადი შეკითხვები. ამჯერად აკითხებია ნინის. ნინი შენი გაცნობა მინდა ხანგრძლივი ურთიერთობისთვის და ხოვერ შემხვდებოდი. შევიჯო შენს. მე ძა მაკითხვა ვინდას, რა ჩემიც? აი ხე. დოსტოევსკი იქნება მაგას. გამარება, ბიჭო, შენ საერთოდ მაგას უყვარდა. სანამ ვიზია გაშემაშ. ჩე და. ვაი. ვინდას? ანუ ლაშა, ვერ გეტყვით კონფიდენციალურია და ვერ გაქცემთ ამაზე ამომწურავ პასუხს. კონფ რაო ბიჭო? კონფიდენციალურია. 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 მის მინე ბიჭო, მაგერი თვალის ვიზია რას ასარსალე, მაგარა გველივით ენას. და საქსელებს დაუკვირი, მართლა ბოლობოს. ანუ ლაშა, გაბუნია. თუ შეიძლება დაიცვა წესები და ზღვარს ნუ გადადიხართ. თორე ჩამოვა ქვემოთ. და ჩამოდი ეს შენ შემიძლია ჩამოდი ქვემოთ მე მგონი შენ ძე ჩამოდი როგორიც ვატო მე აი და უფრო ქვემოთ სანას გულიცხო და დივერ გავიგე მიწაში ეხლა მარტო გადარ ჩამომიყარ თორე გადახტე ხო ხერხემალში დაი ბეჭო ხერხემალშიო ეგე კიდე სტა მუსიკი შენ თვითონ ოპერაციო ჩამოდი ძე ჩამოდი აგერ დაიხარ კარი ადგილები არის ყველაფერი ჩანს შენი ცხვირის გადა აგერ და ხაი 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 ნინი მოგიყავ რა ეს საწამო მიყვანე გოგო რა არის შოგზე ვიყავი ჩაწერილი აი მე ის მე შეგიყვარდა ეს ფეხბურთი აი მე ვერ ხვდები რომ ვაშა უნდა ვაეჭვიან ხა წარმოიდგინე აი ამ მოკლეკავით ამდენ ბიჭებს და თან დინამოს გულშემატკივრებს რომ დამინახავ შეიძლება მომკლას ხა ძალიან დიდ რისკზე კი მივდივარ მაგრამ მიღერს ნარგად მაგრად უნდა გავაწარო აა დია შენ ამას შენ აგიდე რა მაგეთ ე აი მე თამაშის დაწყებას ველოდები ანუ რა რა ჩი რა კი რა მიგიწევია მე იძლიზე მაგრამ რაღაცა ნორმალური მიიგოზე რა რა ნორმალური რა რა ვაფშე რა თქვა მოსულ იცი აი მე ძალიან კარგად ვიცი და გული მიგიზამ ხეს დინამოს მოგები დაბრუნდებ თბილისში შენ არ მომდედა მოგონე დღეს ჯერ მობილით გული მიგიზდოს მე ამ საგამოს პენალტები სერიაში დამარცხები ლაშა გაბურნიაც გოლები ჩუტია ჩუტი გაკოთი უპატრონო დაწყებული და გაბისტა გული ფე ნორმალური რა ანაცხები თამაშე ხმა დავარჯიშე ბიჭო რა აი ხმა გამომარჯე დაჯერე მე დედაია აბა დავარჯიშე და ერთეწოთე რა ერთეწოთე რა ცოტა დააბა ხმაზე იყვენე ტრა ბლე ხო რა ნი ჩე რა რა მზავრი ხო და დაავმგივა ხო ცოტა მე მგონი ხო ძალიან მაგარი ტკილ გამაყუჩებელი მაქვს მე რომ ტკილა ეგრევე ამასო და ეგრევე მიყუჩეს პრესტად დაიე ეგრევე გაგიყუჩა მართლა ბაცო შეულა ისე მაგრამ მე იყო რა ტორედოა მე ისა რა ჯერ მე იყო და კიდე გული მე ეგრევე ჯახ აი დამშვი გადვადი რა გვაქეთ ეგე იმ ეგე გუ მინა ვაში მომისმენ შენ ეგე მინა რო ეფოფინე თავში და წამალი ხარ გინენაი მინა ვისო ფაფშე აი მე ძალიან კარგად ვიცნობდა თან მთელი ავტობუსი სდილობდა ყურადღების ცენტრში ყავადი კაი, კაცო. ხო და ერთი მიდა რო იქნება კვადრების ცენტრი, რა ვაწო, შვაზალაში. მე ნახავ ამას. აი შეიძლება. რა, მიდი. წავიდე, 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 დაიწყო, დაიწყო. ანაცავრო, რა, ანაცავრო, რა, შეიძლება. შეიძლება, რა. დე დე ნამა, ხო მითხარ, ბარაბანი მევიდა რა. მე დი დიეტაზე იყო, ბარაბანი, ბარაბანი, ეგეო პატრონო. აი და ანეფი. მასწავალ, ეგეთ უბრალოდ ქართული არის. ვიჯო. გადი, ბიჭო, შეყვაცალ, რა, ყურები, მიწა. ნამი სოგო, სიმღერას ეგეთ არ ხვდებოდა, ზუგ რა, ბიჭო. ნომერ სიმღერას ხვდებოდა, სას. გუდა თურზეს. გუდა თურხოლს. გერცი დაუჭა. არ გაფრთულს. დღეს აკვეს. მოგევას მიდები გუდა თურე. აი, აი, რა დაკა. აი, აი, რა დაკა. აი. ვიდით რა, ვიდით რა, ვიდით რა. ბაბუში, ძმა დაბაბია. საჯვარაში ჩასწვილა ხვალ და გინახავს მაგ.
ჩავს ტრენში. ბოჭები დედავარე. შენი დედავარე. დიდები და დასტოი და ძმა. კაი ახალ მილეს დავწერ მოვარძმა, შეფერე დინამო. გაიზერე, პატარა, უნჯარიმოდ, დილაცვალე, უნჯარიმოდ. ტორპედო! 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 დაჯერე. ტორპედო! გაპი, გითხარი, ერთი, ბიჭო, ბარო, გაპია, სიმო, რაშო, მიდა დამიკელა. შენც მომას ვიწაურო, მიხეთ ტორპედოზე ეკრევე და მაწაკი ბიჭო, მე ვიყო არაკაცი, სიმო. მაგარ ეს სიმო წნიულზე წასვლა მეზარა და სტადიონზე გადმოვაჭერი, სიმო და ორი ფეხბურთელი მოვჭე, შენც მომას ვიწო, რგავი. ჩემილია, ეს მეიყო, ფაქტი და ფაქტი, მომხო საჭი გემო. არაკი, არაკი. ეგი, ეგი, ხიმა გამოიწერა, ეგიმა. ეგი რაია? აუ ბიჭო, საჭის მომიჩეხია, სიმო. ძმობას მიწავარ მაგისტრის დომაზე თუ იყოს პრობლემა სიმონ რახაშე კუტეში ჩამოხვედი სიმონ და თბილისში არ მიწა შენი მოძებნა უბანუბან კვარტალ კვარტალ მიკრო მიკრო კორპუს კორპუს სადარბაზო დაჯეკი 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 დაი ბიჭო აგურები დაჯეკი დაბიძო ამალები დამაჭი წიწამი კაცო უკვე რომიშა სიმონ ამბა მიდი ბიჭო მიდი დაე ბიჭი საგუდად საგუდად მოვიდეთ დავაშოთ ბიჭო ნუ აბრატავე ბიჭო და მიდი ბიჭო დროზე ბიჭო ერთეთო დაჯეკი მარა შენა გვემოქმე ფოლა რატო რატო კი არ გემოქმები ამბავს იყო მე წინათ რა გადაგურდება ხო გეუნები დინამო ეს ხო ბიჭო და სპაგოინა რაბაც შოუ არ არის დინამო დინამო აგი დინამო ეგ მომატლებია სამ გიშე მომისრა გადმოდი მე მოახეთ გემოლა მაგარაკე მე შე აი მე თბილისელი ვარ და დინამოს გულშემატკივრა და იმაი რატო გადმოვიდე ათაჭი გიხარი, რო ჭხილი კარბატკის მომხანას და დინამოს ფაბრიკას დაწარწახებას ვერ ვიტან ხო გიხარი. აი მე აი ხაჭაელო და პირველ ტაიმში სამბოსი შეიძლება მე უშები ხარეთ. დეიცან დინამო. დინამო. თემურია. იმღერე რაღაც. მე რა ვიმღერე? არ ვიცი, რა ზგიდა ის იმღერე, უფრო ამგვარი სხვა არ გამაგონა. რა ვი რა რა. იგი იმღერე, ბიჭო. კაკი ხვამილების ქვეყანა შეკვია შევოი აგეთი გასტა ასპორტი კრივი დედი არ გარეუდო იმ დარჩაკი მიდი ახლა მიდი ლაშ ვიდენ ვინარი მსაჯები თუ არის ჩასმული შავებში მინა და ჯარაღარია მძღურებია ვიცი რა ბაკავია შეუბატონო პირველა დევინა დინამო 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 ვიცი თუ ბლაბა ეს მომასწრე და კიდე გამუნე შე ეს აკიდა მომასწრე ამას ეგიც ოღასკულას გადავასაბლავებ ეს მიაიყო გამუნე ოღასკულა დეიგეთ საბიჭკის საბრალზე ვიყო მაგი ოღასკულა და დეიგეთ რაღაც ე ბიჭო წამი ყავილაზე ვიყო დავარხა მექანა აკა რა აღარ იღებ მე ხალხს ბიჭო რა ბიჭო სასხა დამასაბლავებ ეს თუ მარი კაცი სიცხვილია აღარ იღებ და რა თქმა არ არის აი ბიჭო რა ჭი დინამოშოვი და შემაის აჭი დინამო თბილისი და ტორპედო ხართ მაგრამ რა მოგივიდა ბიჭო წადობა სამგურალამდე ვერ მიდიხარ და ახლა უნდა მუშავიყო მარა შენ ჩემი ძმა ფაცა შეულოეღა ესეთი გოგირეთი ხო დავაი და სახში უყურე ტელევიზორში უნდა მუშავიყო თუ არისო სახში საყურებელი და ვარ რა ბაჭი ძმა სახში საყურებელი და მომჭიდა ვიღებ დიბურზე და სერიალს ემ გამოსავე ვენა რა დავაცებოდო ვენა აა თემურია გამი მე რა მე ვიყო ჩვენ გავიტანე ვიდეო აა კი გამი შენ ბატონო მომდი გასა ასე გიდა გამი და ნუ შევიყო რა ვიმი გორი ხება კაი რა ტელი ბილეთი გამიფუჭა აი ხო ძმა ბატონო ჩვენ აფეთი დაიდარა ბადამაის ბიჭო ბაცხენაში ბეტერა შეიძლება ბაცხენსა ვარ ნაყედა ამ ტელი ესე ზაგაკა ჩვენი გორი ხო გეტერა აბა და ბატონო მე გაიძალა ბიჭო მე მაცხენა დიმეცენა შეს მოფასი და მე გონა კუჩი ბიჭო მე რაიგებ დავარი ყოლი გავიდა და ვალე ხარდი დამიკავე შე უნდა მოსულიყო ლაშო ახ იგი არ იყოს მომას გაფიცებ 11 მეტრიანი გამალე ბიჭო თავი 1 მეტრი იყო უკან საჯარიმოდა მე დეიჩ და უნდა მოსულიყო 11 მეტრი არის შენი ბუღატელი თუ იყოს კომპეტენტური სუდია უნდა მოსულიყო აი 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 ა
Sunzira, Burbushella, Gazian Sassmela, Tonya, Homagreta. We soon have a magic. I said, Abba Americano, Teramisu, Lomage, Iskaiki. Sudia! Putia, tadi udah dah. Nampso, nampso. Putis, putis. Kumpul. Cepat harus kami tiba di awal saat kami tiar. Cepat harus kami tiba. Baru saja kalian tuan asal. Asal semua kesemua. Eh, kita mana? Video, kamu mami sih. Atau ni tiga. Negeri itu, ya negeri itu, ya hati. Bukan dia mami sih. Arab. Belum, ini semua masalah. Nah, ini kerja kebesaran yang senda deh. Ija benda. Kebetulan tu, kiam. Dinamo? Kim si troll? Dinamo sa Kim mi bo! Shen, hat ma o so gwe de kham stadion. So Dinamo sa Kim mi raga tsaga tsa. Po! Ya, che. Ma de apa? Kerti mo. Dinamo sa so. Şey mami sizden zaman var ya. Tuvalet şeyle ben pek buçuk vakit tuvala. Şey mogu ki. Bicu sikva uç kutay isleriz. Tava yaka bakan ramda isakat. Mogu ki de kuyla askeri de restoran şimdi yudivet kuyla. Gel o debi tu tavar gaysa sokak zma. Zmeni ara. Zmeni ara. Zmeni ara. Şey ara. Odi yedi. Ha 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 ha
ობზანთ, ობზანთ, შევზანთ, ვიდით აბა. შევზანთ. ოღონდ ისაკენით რა ქვია, დისტანცია დაიჭირეთ რა 2 მეტრი. აზრია. ამ კალათაში მაინც ერთად არ ვიქნებით. რა ვქნა შენგენაცვალი, შეიძლება მოგონილი კი არა ეს კანონები, კაცო. აბა რატო გამოიგონეს საერთოდ ეს კომენდანტი ვის რა თუნდა, კაცო? ან წინ დაჯდომა რატო არ შეიძლება მანქანაში? ან ახლა 4 საათამდე რატო გადმოწიეს? არ ვიცი შენგენაცვალი, ამას საუბარი დიდხანს წაგვიყვანს, ახლა შორტ წაგვიყვანს და ჩვენია გავფრინდეთ ჩვენ. აბა ა მოგძან, მოგძან. გამარჯობა. მოგძან, შავი ნაჭერი. ზორო ვარ, ზრივი რა. მოდი, მოდი, ფეხი გადმოდგი. საგადმოგდა, ხე? ეხა გადმოწე ფეხი. დიდი გიგემულები, ეხა მაშინები არ გეიპარებ. ხოლა ისე გეიპარებ, შეიცხოლები და გუგლი ვერ მომზებლის. მოდი, ჩემასაც. საჯანდაბაში. ა, ის. მოგძან, მოგძან. მოდი. გამარჯობა. მოგძან. დიდი რაზე კი ნაშემისლი, ნორმალ მომხსენ. აი, ხო, და და ხარ. დიახ. შენ არ გიყვარს. აბა, მოემზადეთ. სიუპრიზია და მალე მოხსნით თვალე. მაქსიუპრიზი, ხა თეთრი პერიოდი იქნება და იტალახევიან ბოლში, მაშინ იქნება სიუპრიზი. პახმელეზე და გამისტა თავი მომხსნე. მოდი, მოტრიალდი, კაი. ნორმალური თუ ხარ. 1 2 3 surprise. დიახ. აი სიუპრიზი, მინდა უცხო ხალხს ამიყვანე, ეგია სიუპრიზი, მაგრამ. ბიჭო, აქეთ გამოიხედე. ნახე, აი აქეთ არის სიუპრიზი, მოდი. ამინდა, სხვის ბალკონზე, რატო ამიყვანე, მინდა, ხალხი. აუ, არ ხართ თქვენ აივანზე, აბა გადაიხედე. მოდი. ხოი მე და. ხოი მე და ჩემი. აი. შეგონოლოლოლო. მე და აი. შეგონოლოლო. ბაქჩიზ. ეგია სიუპრიზი, დიდი. შენ ნორმალური ხარ, საერთოდ. ნორმალური ხარ, შენ საერთოდ. ნუ кайлаш. ბანანა ფოქსი, ხარ, ძიხარ. აი, კარგმა კაცმა ამა მიყვანა და ამოგვიყვანა და მომეხმარა სიუპრიზის მაწყობაში, რომ. დიდი, დიდი, არის. კომის მეხშია. ნუ кай კაცო ხარ. ძროზე ჩევიდეს ქვევით, ვარა. რას მიწაზე მეუნებოდი? არა, ლაშა ხორცილამდე შანსი არ არისო, ამას უსულებ. ახლა ხა ზევით ამ ფაქტის წინაშე და მაგის ხმა სიუპრიზი. ვახჭი ვერ გაგმე ექსტრემალური მეგონე და თუნდაც შიშანა ყოფილ ხარ რა შიშანა კი არა ექსტრემი კი არა უჩაი ყო ხუთაში განახებ ექსტრემს თუ დაგაგორებ ბალახვის კიბეები და ბალახვის კიბეები და რატო მაგორებ ვერ გავიგე ორი ექსტრემი გვაქვს თქვა ხუთაში ერთია ბიგენდეს სკამავე მეორეა კიბეები ტაქსი კიბეები ხავი ხუჯამე ანუ უშო შენ შემოდაია აგილოზივით ახარ გამოგივა ხტები და გაფრინდები და მე რა ხვნა ვის გაყვე წეროს ყარყაც თუ თოლიას ჰა აუ შას ფიქრობდი ესე თუ ინერვიულებდი რა თქვა მამის წინაში ნაგერ მე ცხოვრებაში ორჯერ მიორეთლად ერთხელ როდემაც ის ვზა ვითომ თბილისში შედევიბადე და ნორეჯერ ახლა მოდი ახლა მოდი ახლა აი ვიცი იმის მოსი ირაკ წეჭის ჩემი ზმა მამის წინაში ცოტა ნენა იარე შეგიძლია ხომიყურე ნორმალურო ხას რატო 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 ვიარო ნე რატო იქნება წამავიხიო სტამბულისა ესე ნორმალური ხო ხო ახე ლამაზია აუ ძალიან ლამაზია მართლა და ძალიან მიყვარ ხარ აქრო ამომიყვანე მადლობა შემოპატარა ძალიან ბედნიერი ვარ შენ თავსფიცო მეც ძალიან ბედნიერი ვარ და მგონია რომ შენთან ერთად ღრუბლებში დავფრინავ მეც თუცი მეც მართლა შეგეძლო ეს შევა და ვაჟი ეგ კოდორშია ბედნიერი და ლოგიჩო გოგოსტა გულიმოპატარა აი ლაშია ხედე რა ბედნიერებია. მინდა შენც ეგეთი ბედნიერი იყო რა. კაი, სა მოიხოდე ხა ეს კაი ფოტოს გადაგიღებ. თუ გიყვარო Facebook-ს დაგალპა ის ფოტო თუ რაღაცა ჯანდაბა დადეკი. ფოტო კი რა ტომოგრაფია გადამიღე. სისხლი ჩემერცა გონია Twitch-ში და იქნება რა ხარ ხარ. აი, შენ თავს ფიცავ, ყველგანიც. იცი რა დაცულად ვარ. შენ ხედე ნახე რა დამდენი თოკებით ვარ დაგმულე. სადავარ გოგო დაცულად. ოღონდ იმედა დაიეთო. აი. ფაქიდა რა გადავარდე, შენ გადაგვაჩენს დედ და. ყველა ფიცავო, ხაფიც მე რა ფიცავ. ну, хотя ченис ра гитха, მაგრამ წარმოიდგინე რა მაგარი იქნება ქუთაისელის ძეგლი რიყის პარკში, ჰა? მომისმინე რა. შენ შენ ქუთაისელის ძლის მონუმენტი გაქვს ნახე ბაღში. ე, არა, სათა. ქუთაისელი ხუთზე ჩევიდა, საკითხი თვალა. მალე დაიძმება, მახკროვით მიწაყალიბები. აუაშ. კაი, სამოდი ხა ყველაფერს ცოდი დავიწყე და კარგზე ვიფიქრე და აი მაგალითად ჩვენს მომავალზე. შულები რა გვეყოლება სკოლაში რომ ივლიან ნახე პროსტა რა მაგარი იქნება რა. აი მე დედა ხმერთაშე შეშენ. ხმერთო ახლა ნუ მოკლავ თბილისის სასე და რო ჩავარ ქუთაისში ხარს დაგიკლავ. ხარი რა ეგერება ჩემი ზო. ამა ხარი რა ის ისა. ოი მე დედა. ოი მე დედა. დამატყარე. დამატყარე ჩემო დაი ა? ასაკეთებს მოუშავ.
აი გო, ჩემი ძმა, სიმაგის მეშინია, უბრალოდ და მოშჭიაკანა უსუსული გაფთი. უცებ და ვიზები ნახე. პირველი იმას შევეხუთე. რა? მე რო შენ გოგო შავეხუთო მოგეწონება ძმა. შევეხუთები და 200 მეტრში შევეხუთე ბიგა გაბრიელას. აი დაანერვიულა იმას ვარ. შენ მე გული ძანერვიულობ, მაგბატონო რა. აა, გასაგებია. შენ მას იმარო. მიწაზე ამიღალატებია და საში მერცალი ყარა ყარა. რა საყარა. რა საყარა, ხა გიჟდები შენ ისე როგორ მაბედნიერე. So they would say. Кацები, გოგო, შეცვალე, სიღერა თვარა. ამასაც ზანემა გონქონია და უფოსდებიდა წევიდა, უპატრონ. ასე ის. აუ, ზუ, ნახე რა მაგარია, მყვეს და არა გვის შესართავი ჩანს. ძალიან მაგარია. ზევიდან. შენ ჩემოდაია. რიონის და წყალდიდელის შესართავი გააქნა ნახე. არა. შენ თუ შესართავის მიშულობა იცოდე, მე ვიყო ჭრიჭო. ალაშ, просто გადაიხედა ნახე, თალი ხელის გულზე ჩას თერი თბილისზე ნახე რა ლამაზი. არ მოგწონს? მოწონს კი არა, გიახა ფაჩები და თორზე ქვევით. შეიძლება მე მინატოს კიდეს. გამოდი გეში, შემოძა. დაწყნარდი დრო რა არის? არაფერია საშიში. იცი, ვიცი, ვაი. აი, რა. მაგეც კი შემოძმო. გადი, ეს შე გამომართე ხურდები აგერ. ეს ხურდა რა თმინდეს? ხა, ოჩახა, ვიცი, სამწელი დაანთე, რომ ჯამთელა ჩაატარე, დავანდები. ეს ჯია. ხა. ერთი, 2, 3. ჩემი, მომისმინე ხან. აი, ვიცდები შენს. ნაიმე დედა. ვიხარი ხა პროცენტულად რამდენია შანსი აქედან ჩამოვარდეს? 15%-ი რა არის? რა არის? ან ქეკანაში 3%-ში ხარაფელი არა, ასე ახალში მიზნია. მე რა განერვიულებს რა, პატარა ბავშვი ხო არ ხარ, არა, კაცი ხარ რა. პატარა, ხო პატარა. მე. რატო გეშინიათ, კაცო, ასე რატო გეშინიათ ამ ხალხს? ჰა? შენს? ჩავა, შენ ხვევი და ისე მეშინდა განახლე, შენ რა მოვა? ხელაგაციას. ო, კაი, დაწყნარდი, რა არ არის ეგ საშიში? დაიკიდე. ხელაკაცი როგორ წახცახებს და ჩამოყოთ ხო ნორივი ქვევით და ნახავეთ ის გასტეგე მოკლედ ხო შეიძლება პროფესორ შენ ჩამოყოთ ის ხალბატონო შენ ჩამოყოთ ქვევით და ნახავეთ ის ნიშნე თქვენ ახლა ახარაკავთ რო პატარა იხარო ზოგმა ლექსი მოგებით ზოგმა იღერეთ ახლა ახარაკავთ რო ქვევით ქვევით შანსი რა დაარფეს ახლა თქვენ მოგი კარგი ფაცალად რა თქო აი მე ვახლახლახლახლა ნუგეშინიეთ ნუგეშინიეთ არაფერი ისე დასავლეთის ქარია ნუგეშინიეთ აი შეო, დასტაბილურდ. ის ხარია, ბიჭო? დასავლეთის, დასავლეთის. დასავლეთის ხარია? კი, კი. გამოდი. ერთი. აი, შეო. ორის. მომისმინე ხა. დასავლეთის ხარია თუ არა, წადი ხა დასავლეთის ხარ. სანამ ჩადები, ყუბოში ჩიდლებეთით. დასლაბარაგო, დასავლეთში როგორ წავალთ ახლა? წადი, ბიჭო, გოთავეში რომ გამუნები შენ დასავლეთ. შანსი არ არის, კაცო, როგორ წავალთ? ას მეუბნებით ახლა. ხა, ბიჭო, ეგ შეიძლება. ეს გაუშვით, ხელ ჩამოვარდები, ბატონო, არ შეიძლება. რა საკეთეთ? მე რა წავალთ? ასმა უნდა იცოდე, და მიჩი, დასამო. რა საკეთეს? დაწყო რა. შეკეთე სადავას. ხო მიხარი, ეს ხმა ის და მასტარის. ტორბოთო სამაშო. მაგარიელა. ბაბუნა! ბაბუნა! ზარია გადაწია, ზარია მაგრი. და თხარა 1 2 3. მიდი მიდი რო. ტორბეტო! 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 მიდი! მოგესალმებით. ეს არის გადაცემა დიოა სტუმართან. მე კი მისი წამყვანი სოსო კუხიანიძე გახლავართ. მაშასეთ დღევანდელი ჩვენი სტუმარია ლაშა გაბუნია. ლაშა გამარჯობა, როგორ ხარ? კაცო, ბიჭი, კამერა რა გაუნებია? არა, კაცო, არა ისე ბატონო ლაშა, ინტერვიუ გქონდა, ხო შევთანხმდით ინტერვიუზე? აა, ხო, პრივიჩ გამართ და არა, კარგით, არა უშავს. მაშასე მეგობრებო, სანამ ავალთ ლაშასთან სახში და გავიგებთ მისი რუტინის შესახებ, მანამდე დავათვალიეროთ მისი მანქანა. თანახმა ხარ ბატონო ლაშა? არაფერი, ინტერვიუ თუ რაღაც. კარგი, დაიწყოთ მანქანის დათვალიერება. ძალიან საინტერესო რაღაც შევამჩნიე. ეს რა არის ლაშა? პიკასოს ბიჭი ზეგლია რა. მოიცა, პიკასოს ბიჭი ზეგლი ქუთაისში ხარ, თეთრხიძე კაცო ეს. არა, ეს უფროსია, ეს უსროსია და შენი ძმა ისე დავაყანე. აა, მაგრამ ძალიან მაგარი ეს გადაიდე ძალიან ხო. კარგი, წავედი, ეხა უშუალოდ მანქანაში. ნახოთ რა არის აქ. კარგი, ძალიან საინტერესოა პირდაპირ ვამბობ. აა, ლაშა, სათავსოში რა გიდევს? სათავსო ბალაჩოგზე მეუბნები? დიახ, დიახ, აი. არაფერი თბილისის უკამედია და ქუთაისის სურათები მიდია. რა, მე ისე განსაკუთრებული არაფერი არ მიდია. ძალიან საინტერესოა და
ძალიან მაგარი რაღაც შევომჩი და აფიქსირე ძალიან ხო ნახე ძალიან მაგარია ლაშა ეს რა არის მაგე ბიგენდია საკალბები საწებელი არ ხო მაგარი შუმელია სიმ არა კარგი შუმელი აქვს მაგრამ მე სხვა შუმელი ჯობდა რა სხვა რომელ ქოქოსი მოდი ეს არა კარგი შუმელი აქვს არა ბოდიში კარგი შუმელი აქვს და ლაშა კიდე მაინტერესებს აი მაყურებელს აინტერესებს დარწმუნებულობა როცა მანქანას მართავ, მე სიგნალს ხმარობ ხოლმე? არა, ყვირი ვარ. ხმარობ, აბა, რა საშუალო. მოდი ნახოთ ეს შემოწო სიგნალი თუ მუშაობს. ტორპედო! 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 ეს ეს რა სიგნალს ხმარ არის? ტორპედოს რა სიგნალია ძნია მასიგეს. დამიყენეს რა, ამიტომ. ძალიან მაგარი სიგნალია პირდაპირ გეტყვი და ძალიან საინტერესო მანქანა ყავს. მადლობა რომ მოგვეცი უფლება გვენახა. ეხლა ჩვენ ავიდეთ ლაშასთან სახლში და გავიგოთ როგორია მისი დილის რუტინა. წავედით. ამო, წავო. ანუ შეიძლება შეიძლება. აა მაშასენ ძირფასო ტელემაყურებლობა ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას დილას სტუმართან და შეგახსენებთ ჩვენი სტუმარია ლაშა გაბუნია. კარგი ლაშა, განვაგრძოთ. აა შენ დილას ყავით იწყებ? კიდე კი ყავით ვიწყებ, აბა. დიახ, მეც დაგეთანხმები. დიახ, მეც. ხო. აი ყავა. დიახ, მეც გეთახმები, ყავა აუცილებელია დილი და მე როგორც ვიცი, ნუ ჭორის დონეზე გავიგე რომ აი ის კონდიციონერი რომელიც იქ დგას, მისი დამონტაჟება დაგიჯდა $50,000. მართალია ეს ამბავი? მართალია ხო, იმიტომ რომ ამ თვითონ ამ აგრეგატის უკან ამხარი არის დამონტაჟებული საღორიაზი და ქუთაისთან მომაკ. მე ხაერი და შეიძლება უნდა დაინიცი დამიზა და აღნებოდა ხა 50,000 ეგ ის ახლა აკომლები და ისენა ძალიან მაგარია მაყურებელს ალბათ დააინტერესებს ძალიან მაგარი და ასევე ჩიტმა ამბავი მომიტანა ლაშაბერ რომ შენ აქ ცხოვრობ შეყვარებულთან ერთად კი შეყვარებულთან ცხოვრობ და რატო უმალავ კამერებს შეყვარებს გვანა არა არა არ უმალავ ნინი ველოდებით ყველა აა ეს ესე აა გამარჯობა გამარჯობა ხო ხომშვიდობა რა მოხდა ძილი დააქტა და აი მეგობრებო, ექსკლუზივი ლაშა გაბუნიას შეყვარებულს ძილი დააკლდა. დიახ. კარგი. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. აა ნინი. ჩვენ მაყურებელს ძალიან აინტერესებს ტელეეკრანებთან ახლა შენ მიერ დახასიათებული ლაშა. როგორი ადამიანია ის? ლაშა, რა ვიცი, ჩოლებრივი ადამიანია, სულ უნდა რომ სახში ვიყავდა, თვითონაც მოდის ხოლმე მიშვიერი. ლაშა ზე მეუბნები? ლაშა არის არაჩვეულებრივი ადამიანი, ალბათ ყველა ქალი ინატრებს ესეთ მამაკაც გვერდით. აი მეგობრებო, ლაშა საოცნებო მამაკაცი ყოფილა. და ნინი, თქვენც ქუთაისელი ხართ? არა, მე ქუთაისელი არ ვარ, მაგრამ დიახ. ქუთაისი რომ არ არსებობდეს, რა გვეშველებოდა? პირველ გიმნაზიაში რა ხარხი სწავლობდა, ალბათ საძებზე არ ხართ და საერთოდ ქუთაისმა თუ შეგიყვარათ, ჩაგიხუტებთ გულში და თუ შეცდი, დედა გაკმოთ. ეს არაკორექტული საუბარი რა, ეხა რა გიგებს? კორექტული კი არა, წაიბიძია გადაიღა თუ იღებ შენ? არა, ლაშა. შენ ამას? აი, ძიცო. ჯავს გადაკიერ. ჯავს გაფიცე გაჩვენე. აი, ბიჭო, შენ გიგდა ჩუ. აი, ნუ ერევ, შენ ნუ ერევი მეტი. ლაშა, გადმე, და გაფიცე. აუ, აი, ვერა. ეს ამოჭერით რა გეკოცე? არა, მოჭერა, გელი ბეზდება. კარგი ძე. კარგი ძე, ლაშა, მაშინ გავაგძელოთ არა უშავს. არა, მაგარია. კი. აა ლაშა რა მაინტერესებს? რომანტიული ხარ? ანუ ანუ აი მაგალითად წვიმაში როცა ხარ, რაშვები? რავი, სოლდები, რავი. აა სოლდები, კი ბატონო. ალბათ მაყურებელი მიხვდება, ძალიან რომანტიული აღმოჩნდა ჩვენი ლაშა და ეხლა მე როგორც შევამჩნიე, აქ არის კარადა და სავარაუდოდ იქ დევს ლაშას ტანსაცმელები და ეხლა მე მივალ და ნახოთ რა დევს იქ. მომოდი, ვიჟე. არა ხომ მე გავაღებ ეს ჩვენი ფორმატია და ნახოთ რა დასაცმელები დევს შიგნით. მომოდი, ვეჯა ხო მეუბნები, რა ეხლა. არა ლაშა, ხალხს აინტერესებს რა ბრენდის დასაცმელები? რა ის ბრენდი, ისი ბრენდი, ვიჯო, წელი ნასკებია პორტო შიგნით, გამოდი, გარეთ, აი ხო, გამოდი. კარგი, რა ვიცი. სვადროს გადავიღო. ვაიმე. ვაიმე, აი, პირდაპირ გეტყვით ამაზე უარს ვერ ვიტყვი. ფრანგო საკონდიტროზე გიჟდები. რა სიტყვა თქვი? საკონდიტრო. ჩემი საყვარელი სიტყვა. დიახ. ნუ, ნუ რა ჩა? ასე გასკვნები მიგემო, ცუცი.
იცით რა არის, ჩემს ლაშას ყველაფერი ახალი ტყემლით უყვარს და მაგიტომ. ტყემლით რა ყვასანი, აი ბაბა ფრანგული ყვასანი რა, ჟანავარო, რაღაცა რა, ატეზი. ყვასანი ტყემლით შვენიერია. ეს რა ხმა უკაცო? კარებს ძიე, მე მირთი რა ვარ. ადგი აი ხო რა, გაბი, აბეჯო. ცოტხალი, ხო ბეჯო, გაბი, სიმო. ნავიგიერდა მე, გაბი, შენი ძმა კაცია ტელევიზორში, სიმო. ხო და 400 კაციანი დარბაზი დავდავშლე, თავისი სანიტუალო მოსახურებით, ბეჯო. აბა რავა, გაბი, უყარ, აკეგუდა ის მაჩი. მარადიურსონაში ხარუნაკივა, ბეჯო, მარადიურსონაში ხარუნაკივა, ტელევიზორში დამინახა, ბეჯო, შენ ნორმალური, ხო ხარ? ჭიდობა, აბა რა გიდა, გამარება, ბიტა, რა გამოყავა, წყობილებიდან, ბეჯო. ო, ახლა ამების უნქესი მონ გაბია, ბეჯო, ბეჯო, სიმო, გაბია, ბაჩ. არა და ბიჭო ფეხით ჩამოვედი გაბო. თლა ორი ჩასვა ჩამოს ვაპეთი ძე დაარჩენილი ბიჭო. აი ბიჭო კარგათავა მინა. აუ გაბიო ბიჭო რახან კარგად ხარ სიმონ წავალ დავაწობი. როგორ გითხარი ბედო უტოვე ბიჭო იქ საბანკეტო დარბას. ხო და იქნება მიუსრო ბიჭო იგანა. ცხელებს მაინც გაბია. ხო ხდები ბიჭო გაბია. არა და გამეს ვერ დავმიღე. ამან გამასვენა. ორი დავჩემოდი ბიჭო. იქნება რაღაც. გამასვენა. აა ხო ვერ მევისილე ბიჭო და ხო ხო შედობა. აა მაგარი ნაწალები ბიჭია სიმონ. მარტო ბრანსლავია მის. აუ რა საზალუსული. კარგი, რაშა. მე ხა შევანჩნიე, კადრი აიღე ხო? ძალიან ლამაზი ყვავილები და რა ყვავილია ეს? ეს ყვავილი არის ვატკა რა ქვია გვამას? ვატკა ჭაჭა. გვეყიდა ია ვერობო, მოუპატრობას ხო? ლამაზია. არა, ძალიან ლამაზია შეხოთაშორი და რაშა. ინტერვიუს ბოლოს შენ შოუ ბიზნესში ხარ და ამ სახის კითხვა მინდა დაგისვა. რომელი უცხოელი მსახიობი მოგწონს? ახა მასე ბერი ალბაჩინო და მაინც და მაინც ალბაჩინო რატომ? ასლავარაო, არა, ნათლია მასში მაგი ქუთაისის სამაშოებს? აუ ხა, მაგაში გადაგმერე. მაგაში გადაგმერე და დავიცი ლაშა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ინტერვიუ გამოგვივიდა. მადლობა მაყურებელს, ჩვენ ერთ კვირაში დაგიბრუნდებით. ლაშა, ეხა ჩვენ წავედით და რა ვიცი, მადლობა დღევანდელი დღისთვის ძალიან სასიამოვნო ინტერვიუ გამოგვივიდა. სამედი, აუ ჩვენ არა, მე სამი იყო, მოსტა იყო, შენ საკუთარ ასვლა, შენ საკუთარ სამი იყო. არა, არა, სხვა ინტერვიუს უნდა ჩავწერო, ხო? არა, ინტერვიუ უნდა ჩავწერო, შენ აქ. არა, არა, ინტერვიუ, შენ მის, მაგრამ იმერელი ბიჭიო, და ხა, აქიდან შენ განიშო ისე რომ არა, აკადებიო. არა, არა, ინტერვიუ უნდა ბატონი ბეჟან ბაცამზე მელოდებო. ბეჟან ბატონზე გამზდელ მოდი. არა, ერთი წამი. არა, ერთი წამი. არა, არა, ასტავა. ერთი წამი, ისე რა, ისე რა. გამჭედი, ასტავა. არა, გამჭედი. არა, არა, იმი ეგ არ არის, ჩადები რაღაცა და გამჭედი. ასტავა რა. არა, შენ ძაკა ვიგან მოდი. ადესო. შაშვიცემნებიას. მოდი ბიჭებო ამ ჭიქის. თაის მომენტი. მომენტის. დალი, დალი. ბათუმი გზავრებს ხოთ შეიძინოთ ბილეთები. ვიმეორებ, მიმდინარეობს ჩასხდომა. აზურიკას. გამარჯობა. დამალილე ჩემი ადგილია, რა დამალილე. ბატონო? ჩემი ადგილია, ადგილი. თქვენი ადგილი როგორ არის გენაცვალე? ბილეთი მე მაქვს. იურიდიულად ჩემია. ეთყობა ბეშტვითი შეცდომაა. არა, ვიცი რა. გითხარით რომ ვერ დაგითმოთ ადგილს ჩემი ადგილად. ვერ და მაპატეთ, მომიტევეთ, მაგრამ ვერ დაგითმოთ. მომისმინე დატანსუგა. ნახევარსა და დამაჯინე, რომ გამშიკებ, ხე? ვერ დაგითმოთ მეთქი. ერთსა აქეთ მომძანით. ერთსა აქეთ მომძანით, აქეთ, აქეთ. ეს შედა თქვენია, ხო? დიახ, ჩემია. ხო თქვენი ნამდვილად. ჩემია განაცო. აი, შეგეძლოთ რა. რას? რა? რა საკეთებს? განაცო, ახლა გეძორ. რა ზუსტად დამაჯინე? აი, ხაი თქვენი ადგილი. როგორი მოადგება მზე? იქ არის ჭტილი. და ყასი მიხარ ხაშურში. ზღვა იქ არის, პლაჟი იქ არის. რა თქინდა? ამ ხელაშად. ხაშურში რა მინდა? არ მედივარ ხაშურში განაცვალე. მეც ახლა შე მაგნიტონი და მაგნიტის აქციელით ჩახვალ ალბათოვან. ბატონო? ახეთ მიდან ფეთქა. როგორ შეიძლება? და რა ზრდილობა? რა საქციელია ახლა? რა საქციელია? და აი კაცია. აუ, ვიდეო რა. გამარჯობა, ლამაზო. გამარჯობა, ლამაზო თქვა. გამარჯობა, გამარჯობა. პერდონო, non capisco. De sero italiano. Расслаба. Итальянელი ხარ? მაშინ ბონჯორნო, დაი. ბონჯორნო. ჩემო გულისპედიჩი და ბათუმში მიდიხარ შენს? ბათუმი? სი. ხო და ბათუმში თუ მიდიხარ? მე ბათუმში მიდივარ და ორი კვირა ხა ხო იცი, შე უნდა მომიაროს სასტუმროში.
ბათუმში ერთად სასტუმროში ჰოტელ ჰოტელ სი ლა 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 ნო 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 ლა თუ ესტა ლაშარ ენტრარ ინ კუელო კე კედი პერ ფავორე აი რაგაყვი ნო კაპისკო აი აი რაგაყვილებს აი 20 წელიადია გივით ქართველები იტალიელებს და ორი კვირა თუ მომახსნის სასტუმროში ყველგება დიდი ამბავი და ჩემი ხელით და ჩემი ფეხით თავდიდა პუცი ნონ სოლე პარიარე ო ბელა ჩაო გაწეთი ალო ხონინი ატარებსიო არა ახლა აი ვაგონებში ვიწრიალო არა ის კიდე არა შედასწისავა ახლა რო შევიკეთები ტუალეტში არ გამომგონ ბათუმამ ო მედი და იმასკენი აბი აბი სიახ ნინი მაგრად ნატრები შედასწისავა აი დაგიდე ვაი მე ოჩემ უსტალო მეც დავიღალე ძალიან მაგრამ ბათუმში ნახე კვირდები რა დროს გავატარე და და აი ივერიანა ტურისტები ხართ ეს რაფერა ტურისტები უშუალოდ აი იტალიელია ბი ტურისტი და ტურისტი ტურისტი და დრაკაი აა მე რაღაც ლარისა ძალიან შემცივდა უკაცრავად კონდიციონერი გამორთეთ რა კონდიციონერი არ გამომერთო შენ ჩემი ძმა და რატო რატო და მაწონი მაგ წამოღებული და მეშინი რვა რეიჭას ამდენი ლამაზი ხალხი რომ დავინახე, სისხლი ამიდუგდა, სისხლი ამიდუგდა, ეიცია ტემპერატურა. ტემპერატურა მე თუ ამიწია, მე ტაბასი ცხელი ვარ. რაღაცა! ამა გადაკეტა სიცილია. ცოტა წყნარა, ჩენტომეტრიზე. ფავორე. ფავორე და ბაუნტი, ვიზეა. ერთი სული მაგროდის ჩალოთ ბატონი. Что в море увидишь, в море, море! Ох, Рогормин, да это Рамды Хашичевал. Мале? Момис мне Пугачева? Мале чавак, мале. Ненела, да и цкеха гахта. Ненела, армечкаре, паса. Ненела, да и ненела, да и цкеха гахта. Шенц рос бейгем да мец, тавтквеби сиквару. Сота корректулат, ра? Ана, ахла, ме, мито геволе битсо, мере, гочахва, ткевит, ашигаци вот, мере, температуры звадна, вадна, ра, ра, ра. Си! Ой. махо გამიხეთქა გული შეგაგისტა და ბიზუშტი მე რას ეს ისმის კითხი ერთი პირადი მეც მიიხსნა საერთ არა ჩვენ ვაქცინა ჯერ არ გვაქვს გაკეთებული ბატონო მე რას ვაკეთე რა გავა ჰა მე გაკეთე ვაქცინას რა ვაქცინას ხო გაბუზენეკა გაბუზენეკა რა გავა ანუ ვიცით ეს შე? რაღაცა გვერდითი მოვლენები აქვს ამას? აქ ნახევარ საათი დაგფოთლოს, მე დაგდები და გეყარები სიუტილის ბოლომდე. იტალია გაიგე რა უკარი? ცოტა კორექტულა, თორე მოგიწევთ მეორე სართულზე ასვლა რა. რა ხდება რა კაცო? ამას მეორე სართული აქვს და მე პადვალში ვარ, რანაირად რა ბატონო? რაკაცა! კომედიის ერთ რომარტო დისკატორს კომერტა. ეს მე გამოუშვა იტალიდან მარტო ვინეს ვინა? ფაგაში მიდია კაცო. ორი დღის წინ ქართველებ მაგ და მალევინის картули чача и просто укуре укуре ორი დღის მერე კომედისე ხალი ხარ თუ გველეშავი ხარ ბატონო რას სადალი ეგ მომისმინე ჩემიდეთ ქუთაისში და დავალერი მამას კაი სასწრაფოა ჰა არ გვინდა ბატონო ქუთაისში გზღვა არ არის და ბათუმში მივდივართ ჩვენ და სხვა სხვა თქვენი სახელი ლაურა მომისმინე ლაურა თქვენ ჩამოვიდეთ ქუთაისში და სხვა ციკლები ცუნამის და ტაიფუნის და ეს ყველაფერი თქვენ ერთად კაკო მაშინ აი რა ვიო მოსკოვში ვეკითხე სახელი შემახსენეთ ლაურა ლაურა კითხე ერთი რაფერი ბიჭი მოწოს მაგას Мужчины? Ламазеты, дакунтулеби, такие обаятельные, высокие, такие симпатичные. Что самое главное, чтобы был молодой, это да, чабукеби, молодой. Ахалгазр да мама кацеби. Чабукеби. Схамети саварда ткунай ламазекали джинами нахия. Схамети? Да, 19. დელა ტორმოზი იყო ტორმოზი ბეჭო გაბია მე ვიყავი სიმონ მე გავაჭრი აგი მატარებ მე ბეჭო აგი ბეჭო შენ გაბია ნორმალური ხო ბეჭო თქვენება მითხა სიმონ ბათუმის მატარებელშია და ქუთაისში არაჩერებს ო ბეჭო გადავირი ემეკე ხო აქ შედო ა ბეჭო ხო არ გეიტაცე ხო ბეჭო გაბია სიმონ და იქანე ბეჭო იმასთან როწეულოსთან დოულოგე ხები გეი და სრაზო გავაჭერე ბეჭო აგი 12 მე მაგონი ბარო გზავრები შენ ბეჭო ნორმალური ხო ხა მაგა ასე კეთები ბეჭო რა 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 კეთები ბეჭო თანდაგავაჭერე
პატარები. რაგაცი, აბეჯო, ხალხი გელიდა. რაცო თუ წამოდი გამეში, ბეჯო. წამოდი შენ გამია, გნახავ, მე სიმო ბატონო. რაშე ბეჯო, მაგია ხალხაცა თავპირიგამ გომკვი, პატარა. რადო შემომივა, ეს უ პატრონო. ა? ა ხა შეიძლება ფი დამას გამს, ამას გამს, ამას გამს. ანგელოზები მეგონა დაფრინავდნენ და თქვენ ბატალიონებს ამბობთ? ჩემი ბაია. ბათუმში დასასვენებლად მიდიხართ, თუ სავაჭროთ? დასასვენებლად. შენ იმედი ბარგი გაქვს? სახში რომ იდან და დაგაცვეთ, შეგაჭირებულო. ჰაჰაჰა. აუ საუკაცრავად. აქ ცემი წყალი არ არის, საგმე რო ვიყიდო? დიახ. ჩვენს მატარებელში სამწუხაროდ არ გვაქვს ცივი წყალი, მაგრამ თქვენი ლამაზი ქალბატონისთვის მე ვიშოვით ცივი წყალს ერთ წამით. ძალიან დიდი მადლობა. შენ ციტყაზე თუ იკერებოდი, ჩემოდაია გეთქვა და ბექაია წამოვაგერიოდი გუთაისიდან ჭისხალს. მომისმინე გუთაისელი მიჭი, შენ მე ვერც ციტი წყლის დამკერავ და ვერც ვერაფრით. დედაია რა თქვა? იმიტომ რომ რთული ხასიათი მაქვს და ვერ გამიძლებ შენ. შეგიარა ხო გეპეიჟი? უხი წეგდა უძლევდი კარბეთის არახს და შენ გამიძლებ რა ხარ მაინც. მე დაგეძებ. გამიძლე, გამიძლე. ხაშო, ხაშო. გამალე, pardon. გამია! გაგიდა, გამი. ბიჭო, აი, ხანუ ვერ გითხე, სიმო დავაუწყა, მაგარი ამომივარდა თავიდან და ლევიკი ეს საითა, ხო არის, ბიჭო? ბიჭო, სტამბულშია, სტამბულშია. სტამბულში? სტამბულში. მე და პასპორტი ხომ აქვს, აგერა, სიმო რა უნდა, ნე ლევიკია სტამბულში. იქანა, მოვდივარ, ბიჭო. ლევიკია რიგულარად და შეგოდა. რა დაახლებული. ეცი რა შეჭამის? ამ ნუტაისებმა. შეჭამეთ, არა, პურეტაგისებით, კიდე. ჩავოდი, ქუთაისში განახეს, რაფერი ქალაქია, ქუთაისში. არ გვინდა ბატონო, ეს თქვენი ქუთაისი ზღვაზე მივდივართ ჩვენ ბათუმში, ნუ. ბათუმი და. სახელი შემახსენეთ თქვენ? ლაურა. ლაურა. მომისმინე, შენ ქუთაისში ჩამოდი და იქნება სიყვარულის ზღვა, მოფერების ზღვა, ჩახუტების, ალერსის, სითფოსი, მეუბის და მაგდაბაის ზღარიგი და აგე წამეიგვანზე, ჩვენ ბეჭებზე და მე თუ შესიმინდი მოგაკლო, მე ვიყოჭრიო. Модет галерто трацота цота. Джокери гинда? Джокери давай, Ромели. Ромели да Хуакин Феликс, Ромели, я понял, да так. Гинда, Лариса Джокери, гехцеби, да. Не буду, не буду, хорошо, не буду. Сахал газор да ещё вагдис. Бодиш чабуко, мапатет. Гавида нахевари сати да дамитве, чем я дгили, ра. Тхен гекитхებით. Он момент. Он момент. Когда вагида, че? Э? Сада вот такло. Самтрадияши? სამედიაში ნათესავი ბიძაშვილი ნათლული ვინმე ყავს? გითხარ ერთ-ერთხელ უკვე, არსად ნათესავი და ბიძაშვილი არ ყავს მითუმეტეს სამტრედეში. უგლექსში? არც უგლექსში. არა, იმიტომ გეკითხები, ახლა მე რო ვაკვირდები, ახლა შენ მატარებელი და გადაგდება საცხა მაინც მოგიწევს და არ მინდა რომ დარჩე უპატრონოს. ქუჩაში. ახლა გულიმა მე. კი მაგერა. დამშვიდით, მაგრამ ზრდილობის ყველაზე დაბალი დონე გამოავლინეთ. აი ახეთ მოძაით. მოკლია უფრო. აუ, შენო ტვინი წაიღე, შენი ახანა იქანათი. მატარებელში ვარ თუ ბაზარში ვერ გავიგე. წავედი საერთოდ სხვა ვაგონში გადავალ. წახვალ, თორე კიდე გამატყობი ახლა. შენ მომისმინე აგერ? მომისმინე, მომისმინე. შენ და გავაკეთე, გოგო, კაცი წაიყვანა. ედა, გუთაისი подожди. ერთი წუთი ლარისა, მოგივიდა სადმისდე, გეხვიდე. ედა და როპიკოლა. შენ მიძლია გოგო? არ შეგიძლია ბიჭო, შენ მოძიმე. გავარჯავა. მოგილაში, მოძიმე. და ამას სოკმილი ამას როცა სახში მიძლია და დაძული. აი, ხო, დამშვი. რა თქო, რა დამშვიდე, სხვა დააცკლავს კვილი და გელს ასმისამს. ჯი და უბედურება, ზიადენტია უბედურება, მაგები. რა უბედურება, ზიადენტი, რა მინდა, ამას ზიადენტია. მომისმინე წამი სიგარეტის თავზე მოყრილ შაქარს აღარ გირჩევნია, დაიბჟენ და დაისვენებ რა ქწეს ხოლმე. და გამი, მე კარგად ამხარ, ხეობა ტანჯა. ოხ, თითო. ნუ ხო მართლაც ტომატონთან ამართ, მოსული? ხო, აბა სადმეკნეა ჯერ შეხედე აგერ. ვერ გამოკარგული. მეგონი ძროხას უკვე სკვირს და მეთქი მეტი კიდან ხარ ვარ ფოსულებით. არა არა, ეთქობა დიდი ფისი აქვს, მაგრამ ეგრე იცი სკვირი მეც მჭირდა ადრე და აი გამაგიჟა საერთოდ. მე ამ ხელაფესვი რა, კი მაგრამ სკვირს უკვე თუ საათს რა. დამშვიდი, არი ნერვიულო. იქ რო შეხოლ ერთი თავი აკოტალო რომ არი ნერვიულო. ხო. მანე თავი მანე. ვარი მე თეთა. გამარჯობა ჩემი ძმა. გამარჯობა. თუ საიდუმლოა, თქვენ რამდენი კვირი გაქვთ? 32. ო, ოჩო. ნო, სადა, სამოთე.
ამასაც მადინა უნდა ქონდეს და მე ეს. გამარჯობა, ჩამოდაია. თქვი რა ვთქვიოთ? კვილი ვთქვიო, რომ ვთქვიოდე. მითხარი ვიგატკინა და მაგის კვილებს ხარ, მიგონებ კამათელებით აგედა. დაი, ჩემო დაალეთკა. რა წეში ხარ? შენ ამითხარი, კვილის კვილი ძოცა, სხვა რამეზე გადაიტანე, გულადღებაო? ბიჭო, სხვა რამეზე ხო და არა ვინმეზე თქო, დაგი კონკრეტე მე მგონია. რა დახარ, ჩემი ძმა, შენ როგორ ყოფილი? უკმაყოფილო ზედაყმა გავიკეთე, ზედაყმა და 80. 80 პორტი დამჭირდა. ოუ, სპორტი მოდი ჩემს. ჩაჭვიქის არა აქ. სახშო მე ხო წყალი არ დალიო შენ. რაგო? დეიჟანგები, ბიზია, დეიჟანგები. გაბუნია რომელია შემოვიდე? მითხარი, გაბუნია, ვარავარ, ხო გითხარები, ვარავარ. ნუ, ბაში. რა შეიძლება? რა შეიძლება? შეიძლება გიყვანო. მოდი. შეიძლება გიყვანო. აი, დედა, რა შეიძლება? ხო, მოდი. გამარჯობა, ვაშ, მოდი რა. გამარჯობა. გამარჯობა, ხარ ბატონო. აბა გისმით რა გვაწუხებს? რა გვაწუხებს და სახსრები მიდგება და შარდისფერი არ მომწონს. რა უნდა მაწუხებდეს? ხო მიდგება, ხარ ბატონო, ხარ ბატონო, რა გამსჯელი. დაწიკე ხარ. მოდი. მომის მინაგე. ეს ფეხზე გახთავს ხომ მომთხოვს, ხასინჯვიზროს. და ფეხზე გახთავს, ბიჭო, რა უნდა, რატომ აიხდო? არა, ხო არიან ნაკედი რო აქვს, დიპლომები და ვითომ პროფესორობე. მერე. დაწიკეთ ხოლმე. საცალი მასვია და. დაწიკეთ. დაწიკეთ მოშინაობით. მე თუ დაწიკეთ და მოშინაობდი, ხარ ბატონო? ორი კიდე ვერ გამარჯვეს პალინა. აი, ხო, აი. სანამ რამეს დავიწყებთ, ფესვები უნდა გინახო. არ უნდა, ხარ ბატონო, მაგას ფესვებს ნახო, ხუთაისელი ვარ მე. არა მე კბილის ფესვებზე გეუბნები. მე თუ აქ ხუთაისელი კბილის ადან იქნება, ხაშური და? კარგი, ალერგიული ხომ არ ხარ? არა ვარ, ხარ ბატონო, ალერგიული. გადაიტანეზებული და ნელახენი სა მანდ. აი, რა. აი, ღმერთო ჩემო, რამდენი ქვები გაქვთ? იყოს მაგ თეთრი ქვები არის და ქუთაის მაგსენებს განერე მაქვს თავი. ნემსის გაკეთებამდე რაღაც ხსნარს გამოგავლებ და აი აქ გადაანერწყვეთ კარგით შემდეგ. სადამა ხა მაგრამ ნერწყვი ნაი ურაგანი მოუწია წახან პატრონს ვორცნ. კარგით არა უშავს. მანახეთ გააღეთ პირი. უკანა კბილი გაკლიათ და ჩაისა. აა რაღაც განერე თავი იყოს. აბა უშნოთ ჩანს. იყოს უშნოთ, ჭირდება საზღვარზე. კი რაღაც მეგონი ძალიან ღელავს და ნემსის გაკეთების ხორგიში. არ მეშინია ხალხადანო. აბა კბილის ამოღების ხორგიში. არ მეშინია. არ ბურგის ხორგიში. არ მეშინია ხალხადანო, ამ ბურგის არ მეშინია. გოგოჯერ გოგოსთან ავარ და რა შემეკეთინე? ფაგეშინია, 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 ფაგეშინია. არ მეშინია. მაშინ მოდი სხვანაირად გეტყვით, განიცდი. კი ძან. ეთი წამჯერ უთხეში ხო გეთხარით და აი ეს წამალს ჩაგიდებ და ძალიან გთხოვ ცოტა ხანი ხმა არ ამოიღოთ ხო? მანახეთ გააღეთ პირი, აი ახლა დავიწყე ბურღვას და შემდეგ დაბჟენას უკვე. მე რომ იწყებდე ბურღვას და თქვენ დაბჟენას უბრალოდ აი ახლა მომთან. ეთი წამალი. ეთი წამ ბუდიში. სადიყურები ჩემო მხედე. ქუთაისის მე თუ ამე გამომასწრებდი და რაღაც არ მეგონა. რა? დიო. აი ჩემი კატა აი. ბარო, გამეია. რასა? როშო, ბიჭო. ბიჭო ნორმალური ფრო. დახი! ბიჭო, ნამ ის სადა რაგი? მოგი ბიჭო, რა სამი დღეში განა სიმო გამიეს, სიმო კმირი სიბლომას, სიმო და ამერიკეთში ეგრევე გამიეს მიუვალმეთ კი აკანე სიმო. ხო ხდები ბიჭო? შე, ბიჭო, ნორმალური ხო ხარ? დამარებს, მაო, ხო? შენ ძმობას ფიცავარ არ გინა, მაკმილები სიმონ არ დააპლომე. ჩემი გამეიყენე. 15 მე შენს დაკარგულებაში შენ ძმობას ფიცავ. აი, რომელი უკვე უკანა სიმო თამაზია შევბედი რა თქმა. საღეჭე მინდაო მაგას არ დაადო ხენ. ამანდელი, თავი შენ ნორმალური მაგი ახლა თუ გეუხერხულება ჩემი და იგი რაცხაცაცხა ბავშვებისაც ვისღაც წავწავთხე გევაკროვებ ჯიბა შეაგერ კბილებს არჩი ეგი კერიესის გარეშია სიმონი ბაზია ბიჭო რა გაკა გულუბა გავალებე ხა რაბა შემეში ბაზია ბაზი გეუნე ერთი მაცად არის ეს გარეთ დაელოდეთ ბატონო გაუძერე ბიჭო მედიცინის მუშაკის მაიცე ბატი ხალბატონო რომელი კბილებს კივა თქვა უკანა საღეჭი ამიხადე აა დამიკოკე ა? ბოდიში, სიმალები გეს ვახტიგანა ბაზრობაზე და ამომყვა ახლა ხუდები გამომყვა იგი და ეს რაღაცები. გარეთ დაელოდეთ თუ შეიძლება. მიბრძანდები, აბა მომბრძანდები, კე მომბრძანდი და აბა მიბრძანდებას ახლა თავისხენ და ბარო ექიმი. სავალი გაბი და სიმონა დარეკე, შენ მოვარდე. ხოლმე ვიშო, ბიჭო, ვინა ეს ვის? აღარ შე, ხო გამიჩინა, ჩიფოტკა, ყველა. დაკაცე.
ერთი წამი მომისმინე, გახსოვს ბაბუაშენი რას გეუნებოდა. ერთ დღეში 12 კბილი ამოვიღე ყოველგვარი ანესთეზიის გარეშეო. ერთ კბილზე რატო კოდები? აბა, ახლა მაგას კონსტაგერში იმიუტანა დამაშვიდებელს, მაცხონებელს გამაგებია, იმიუტანა. ისე რომ იცოდეთ, შეგახსენებთ დაბჟენიდან 2 საათი არ უნდა იყვებოთ. აიგე. 2 საათი გერა, ხმატანო, თუ გამისხა ბარსელონა, მე შეჭა მერცელად. ხო, არანაირი პრობლემა არ არის. 2 საათი არაფერს არ შეჭამს, ჩემი ლაშა ძალიან ძლიერი ბიჭია და 2 საათიც გაუძლებს და 4 საათიც თან, როგორც ვიცი, ჰოლივუდის ღმისიკეთებზე ძალიან მოუხდება. ჯაფე, ჰოლივუდის ღმილი? ხო. ქალბატონო. ჰოლივუდის ღმილი რაღებს? ოუ, ჰოლივუდის ღმილი 5000-დან ზემოთ. მაშინ გამიკეთეთ 3000-დან ქვემოთ და იყოს ბოლივუდის. კი ბატონო, როგორ თქვა? ჯიტან ჯატანა. მოდი. მაგრამ ეს ამ შემთხვევაში, თავი ჯერ ხაი გარი ბოლივუდის ღიმილი მართლა? ე ვაგო, ახლა მაგ ბასტეტის გამგეთებელი მე არ ვიყავი, ხელზე და შვინერი კაი კბილები გამოვიდა. წავედ სამე თუ გასა. რა, თუ მოგწონს? ლა ჯიტან ჯატანა. არი გარა. რა მიწერე და არ მომწერა და მაგაც ისეთ ჭორს აგუგორებ, საერთოდ ცოლს დავაშორებ. აი მეტის ღირსი თუ არ იყოს კაცობას ვიცო. ხო, აი ნანა დაბოს რა მინისოლი გეც, ნანა დაბოს რა მინისოლი გეც. აუ ზარია ბავშვა, თავში საათი ჯიჯის. ხო. გამარჯობა. გამარჯობა. გათახსირებულობა უნდა მოსმოსავლეებო. გამარჯობა მას. შორიკნებო. ლეჟავა. გადადე უკან, კაკულია გადმოდი წინ. ხო, მას. აბა შეესაკეთო და უყურო, ხა 3 წელი დადიმე. გადადე, ეხ. მიმე დაიბა. უსი თუ მე რატო აკლაში გამაგები? ბიჭორავი, ხო? დიახ, მას. ბიჭორავი. ხო და მე მაგ შეხედე, მე შეხედე, რო იშები და კონკრეტული. დიხაბაზე. ათა შეგითხარი, თქვენი ხმა უნდა ესმოდეს მაქსიმუმ 2 კაც. დიახ. ორი ეს. დიახ, მას. ადეკ მეკონ გაგვეთი. დიახ, მას. გაგვეთი. ესე იგი მას გუში როცა მივედის აღში, ავედი მე წეს სართულზე და მენავდეს ავუგორე ჭორი, რომ როცა იძახებს კურიერს, ეს კურიერი შეყავს შემდეგ სახლში. დიახ, მე ჩამედი მეექვსეზე და ეს კიკვაძეს ავუგორე ჭორი მენავდეზე იგივე და რეალურად კიკვაძეს ავუგორე მენავდეზე და მენავდეს კიკვაძეზე მას. აჩა, მიხავალს. აი, დაკვედებული ბავში. ავუგურეთ. ყურებით ხო ისმეს ჭორს? ისმეს სკვირითაც. შეკეთეთ ამ ხალხს სკვირიაც. დამხნა ეს პეტი ვარ. ყველა დედას შვილო შედარი ჭორი გაშლილი. გაიხარე ძალიან გაუკვირდება. ჩემებსო გათახსენებული ვარ მას. მას. გთხოვ ძაი მიახალი აგვიხსენით მას რა გთხოვ? აგიხსენ, ნუ მატატალე ბენას, ნუ მასრებს წინ მაცალე. დიახ მას. ესე იგი, დავსალოთ დღეს. დღეს სწავლობთ? დიახ. მიგაიდოთ დღეს სწავლობთ სუნთქვას. დიახ. დიახ. სორი სუნთქვა უცნობელია ჭორში. დიახ. რაღაც სიტყვები არ გადავყლაპოთ, არ ჩავყლაპოთ და ჭორი მივიტანოთ ზუსტად იმ ფორმით, როგორცაც მოიფიქრებთ. სუნთქვა. ამისუნთქეთ? ჩამისუნთქეთ. ჩაისუნთქეთ. მიგაიდოთ მოგტები და იხშო. დიახ. აუცნობელია სორი სუნთქვა. მე გეტყვით თქვენ ჩემს ისტორიას, მაგალითს მაგიყვებით ახლა. ერთხელ სუნთქვა ვერ გავაკონტროლე, ჩავყლაპე სიტყვები და იქეთ გამჭორეს. გახსოვდეთ? ძალიან რთული ცხოვრება. ან გაგჭორავენ, ან გაჭორავთ. ბრავო მას. მას. გიზო მას. მას. აი, თქვენთვის საჩუქარი მას. ნა ასლა ბალაკო, ბალახიდან გაგდი. აი მას. ეს რა, ნეჟავა, ძაღლი ვარ? არა, მას ეს ისძვალია, ენას რო არ აქვს და. ოჩა, მოწო, შენი კრიატივი, კარგი ბიჭი ხარ. ალო, მას. მოდი, ჩვენ გაგვეთენი მოკები თუ ისე. დიახ, მას. დღევანდელ ჩვენი გაგვეთილი. სადღა ხარ, ნეჟავა? აუ, მას ბოდიში დამავიწყდა, მას ბოდიშით. მეც მაგას მეუბნებოდი, რომ მეც მაგას მეუბნებოდი, ხოლმე წაუთხარ, შენ მაგას მეუბნებოდი. მიკაჭოთ. მოუს. გაგზელებია.
Lejava. Shemoetria, shini garitsi. Odishi mas. Naide. Mas. Ai kho, dikhavaze. Mas, me vanakhem Lejavas, masterclass rogor unda ert sitqashi sharis modeba. Anakhe. Tiakh mas. Kagulia, abdzandis zevit. Da khuchachi khtavi nikhavazes. Gautamash. Tiakh. Gamarjoba. Privet. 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 ეს პრივეტ რა არის? ეს რუსული მოსალბემა, მაგრამ რა მიგვის ალბათ ვიღაც რუსის საყვარელი ყავს და აწყობილი გაქვს ხოლმე აქ. არა, არა, მე ის რას. არა, მე ის. არა, მე ის. არა, მე ის არ უნდა მაგას. მალე თანი კორმუზი გაიგებს, რომ ვიღაცის ჩათრაში ახარ შემული აგუსო, შეფოთა დაოჭე. მას როგორი მას. ოჩა, ხაბაზე. აი, აი ლოგონი გათახსილებული რომ დამყავდეს და როგორი? დომას. მოსწავლეები. ოჩა. ფანი ვარ შენ. გიზოს გაუმარჯოს, გიზოს. გამარჯობა. აბა როგორი ხარ გიზო გენოცალე? აი, არ ამიშენ ხარ? ხო, გამარჯობა ბავშვებო. ახლა სწავლობთ ხო? ისწავლეთ, კარგია. მივდივარ ახლა მე გენოცალე. მოდი ხარ ხო დაბადების დღეზე? მის დაბადების დღეა. კარგი რა გიზო. უთავმოყარეო ნანას დაბადების დღეა. მას დაბადებს. აბა რა, აი ეს გადავხედავ და. იცი ის საკიდე რა მაინტერესებს? სადიხდიან? სადა ასავალ დასავალის რედაქციაში გადაწყვეტეს. აა, კარგი გენოცალე. რა მაინტერესებს? ხო. შენ რატო არიყავი რეზო ამაშუკლის 15 წლის ზიზღის იუბილეზე? მაიცი, მაგ დღეს ხო ტაქსიშთა საერთაშორისო დღე ემთხო, ეხო მე დავაფუძნე. ხო და ვარ გამოდიოდა. აჰა, კარგი. კარგი, წავედი გიზო გენოცალე, აბა შემდეცი და წარმოდებით. ხო, ისა, მაგ მამა როგორ არის? გამოწერეს ხო სამათყოფოდან უკვე? რაჭი და კაც მამაჩებს. აა, პრინციპში შენ. ხო, კაი, არაფერი, არაფერი. ამას აკონტროლებს. ეს ისაც უცნაურად მეჩვენება, დემონდები დღე. ხომშიდობა, რაღაც ყველა ისე მიყურებს, რომ მე აგიგარეთ ჭორი, რომ დირექტორს ქინძავთ. ხო, რას როდა გაგული? ოჩა, რა პერსპექტიული ხა? შენ წელწახვალ ოლიმპიადაზე, გასწვეთი პროგრამი. იქიდან ჩამოდიან ინგლისელები, აქიდან წახვალ შენ. აბა შენ ის ჭორობაზე იმუშავე, ჭორობაზე. მაგ, მაგ, სუ? ბასპან. ნეჟა კარგი გარემო დირექტორია. ხო რა იცით მას? ყურის მიდების ყავს, ვერ ამ ყურის მიდების. კონი ხო? ბახარები. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან დიდი საყვედური თან მოსული პიტამი რო თან მე რა დავმალო მე მეტია შეიძლება. ბავშვებ, ორი წელიწადი არის ამ სკოლაში სწავლით. ჩვენი ახსაზდელები ხართ. ერთი ჭორი არ გამიგია ჩემზე. მიბაძე თქვენ პარალელას. ან კვირაში მარტო სამი სასამართლო ხო და სასამართლო და ვერ გამევედი ხალი ნაიჭორები ამიგონეს. ბატონო გიზო, პირველ რიგში თქვენ უნდა გითხრათ თემ მაგათ საყმედური. რა არის ეს ასგავს? გაპატიეთ, გაბატონო ლუიზა, დისტანციურ სწავლებაზე როგორ გადასული, ამოვარდა ჯგუფი გრაფიკი და ამცება დემოს. იმედი? აი, იმედი არა, გამოვასწორებთ. კი ბატონო. ბავშვებო, ხა ერთ პატარა მასტერკლას ჩაგიტარებ და უნდა გავიქცე მე. მოკლედ, შენთან ერთად იმეორებთ. აბა დავიწყო. ერთი წუთი შვილო მადე. ერთი წუთი შვილო მოდი. შენ გათხოვილი ხარ ხო? შენ გათხოვილი ხარ ხო? შენ გათხოვილი ხარ ხო? მე რა დაგიდა ხარ? მე რა დაგიდა ხარ? ხო? სიდრეს. ხეთი. მას, ქეხოცებით კიდევ აგიხსენეთ, რა მოქმედებით მას? აჯერ კი ნუ ატარტალებ, ენას აგიხსნით. დიახ მას. ნუ მასრებთ. ესე იგი დღეს რა უნდა ვისწავლოთ? ჭორიკნებისთვის აუცილებელი არის საფირმო მზერა. ეხლა მომისმინეთ. თქვათ, გოგო მივიდა უბანში ღამე. შუა ღამე ნიქაბაზე. ნიქაბას. მზერას დამანახე მზერა. რას აკეთებთ? ვარტულებთ. მოვიდა შუა ღამეს გოგო და მოაცილა უცხო ბიჭმა. რას აკეთებთ? მას. აა, ნიქაბაზე. მას. დედა ჩემზე უნდა მოგიყვეთ ამბების აღამოს, მაგარი რაღაცები გავიგებ. აი, ოშაკ ნიხაბაზე. ხო უყურებთ? ჭორმა შობელი არის ის. ჭორმა შიაული არის ის. დიახმასე. მას ალეჟო. მას სუდი ამბავი მაქვს თქვენთვის მას. ახტებ, ლეჟო. მას ლანჩავა გადავიდა ჩვენი კლასიდან. რას ლაბარაკობ, კაც? სა გადავიდა?
ჩეულებრივ სკოლაში გადავიდა მას. როგორ წება გული მაგ ბავშვს. რამხელა პერსპექტიული ბავშვი იყო. რაუნდოდა სამედიოდა. დედა ბოზი. мама ნარგომანი. ზმა ციხეში. მასალა წინედო, რამხელა პერსპექტივა ქონდა, სამედიოდა. მას იზენა ვისი არის უმა ინტერესებდა რომ მითხათ მას. არა მიხსნია ჯერ? არა მას. ესე იგი ბავშვებო, ეს ენა ეკუთვნის ქალბატონ თამილა ენა ჭანტალეშვილს. ამ ენას დანგრეული აქვს 60 ოჯახი. 80 ოჯახი გადაკიდა დანასის ხლათ ერთმანეთს. და 280 სასწაული ტყულის გამოგონება. აი ასეთი პერსპექტიული ენა იყო ქალბატონ თამილას. მას სახე რატო არ უჩანს? ნუ კაკულია. სახე რა გამოაჩინოს? ნახევარ საათში გამზდებს. დაგიხვედრიო. დიდა ძა. რატომ მეყურე შვილო ხმოსვალებით? რატომ მეყურე ხმოსვალებით? მე ერთი ჭორი არ მოგიტანია ერთ წელს გამალობაში. ვისი შვილიშვილი თან? მებია შენი შვილიშვილი. ты эти чёрт я вам говорю, это цела, чи? Равиц, ай мне ну бебия шене, бебия шесе, деда хали არის ყოთაკალაში. და ამ არის ხალი შვილი, эти чёрт я раку, дай. Дай дебат. Там მოასწორებ მასავლა. პატიოსტეს ეს. ოჯაკი შემაწყვეტელი. Там მოასწორებ. დაგია თავი. აი მას არა ყოფ მას. მას გუშინ გავიგონე ქიმიის და ბიოლოგიის მასწავლებლები. და დაავ, რაო. ჭარავდნენ თქვენზე, რომ თქვენი ცოლი უნახავთ ვიღაც კაცთან ერთად სასტუმროში ადიოდნენო. ნიკაბაც. ხო. ხოჭორია ვარ ერთი რა დამბურცხა. ხო. ორი კი არა მას დროზე წადით სახში, თორემ მიფრინავენ სადღაც და ბილეთებიც ნაკიდი აქვთ უკვე. ბილეთებიც ნაკიდი აქვთ. ხოჭორია ნიკაბაც. დამბურცხა ერთი არა. მას ორი წითელი ჩემოდნით ყოფილიყო თქვენი ცოლი. რაფერი ჩემოდით? წითელი მას. აგულია. აი გოხაროთ სოლი გამიბოზე. და პერსპექტიული ბავშვი გათო. მაგის დედა სამი ხალხი მეწოდი ჩონები საფასადა. დამთარსა დღესთელი ვინ დამთარსა დილიდან ერთი ფათიაში გამარგვა. ლიდ დრივ თორ გავაკეთეს მაგიზე დავატირედო ორი თვეა წასულები ვიღავით ხო არ შეიძლება ეგეთი რაღაც მოგვდი კაციო შენ არ დაურეგე მაშინი მას აბა რა თუ აიგოს თუ მოდი გა გაონეუთ მოიც გაცო თუ ხალო დატოვეს ჩახუთული ესი სახლი თუ განეებ არო და ორი თვე რო გეგეზე გამარჯობა ჩო აი გამარჯობა ჩვენ მეცეც გურმეზობერს აი გამარჯობა ეს რა არის თუ? ციცო სახლი ხوار შეგეშალო თუ რა? ეს რა არის? კიდე რა არის თუ? რა იყო? ჩემიძმა. ეს გორმო. ჩემიძმა. ეს გორმოს ვილაშია თუ? დათვი ხარ შე? დათვი ხარ შე? ო, ბატონო. ამა ცელი ზამთარი, სამი თვე. შენდები და გორმოს ახალი ნახე, იმ აინა ინც. გეძინა. ეს რა არის? ეს ვილაშია, ბიჭო. ეს ვინაშერა არის ნუ ნუგზარ დორეს ეს გოგოს დედა ჩემი სიკო დორესა თუ ეს რა უშენები დორესა თუ ეხლა მე დავიწყებ და დავუ დავიწყა თუ ამ სხვაურო რა და დაახლოს მოარღარ შეფხვევით აი დაახლოსავა შეგედე შეიხედე გვევით შეგედე ამხელა დაშორება კორპუსებს შორის ყატა გეტევა რომ ენდომოს გავიჟდები შენ ეს ვინაშერა თუ ეს ვინაშერა თუ გავიჟდები ნუ ეს არის თუ ვინმე თავისუფლება თუ რა ხარ ჩემი ძახა რა რა თუ ასე ვიყიდე ასე აშენეს და რა ხარ დავანგრიო გავიჟდები ჩემი თუ აბა მე დავაგრიო ამ ხელას აღლიკ ნუ იუნეს გავიწოს მაგის და დავოტირებს ახ თუ მეც არის სხვა ვარიანტი გავიჟდები თუ შენ ვინახე თუ ვინახე შენ ვაფშე თუ ვინმე თავისუფლება თუ ვინაშელესა თუ ვინა გავიჟდები ჩემი თუ აკ ორ დაი დავობები შვედი თავობა გაიზარდა ამთახში თო შენ ხوار ოპერატო ვინაგან შეიძლება ისახლე თო ბაბა ჩემი ხედა გავაზვენე ბებე ჩემი ხედა გავაზვენე ბაბი და ჩემი ხედა გავაზვენე თო მოგვიანებით მე და ჩემი ხედა გავაზვენე მე მოგვიანებით მაგის იმწოლით მე დათარწული ყოფილა ვიზია ისახლე და გაგიდე და ასი და გიდა შავლაულო გინდა გაგიდე შევიდი ჩემი და ვინაგან შეიძლება თავ აუ დაგრე ხლავ თო არ მაინტერესებს დაგრე ხლავ მაგიდო 40 წელი ახლა ცხოვრობ თო თითო
40 წელია გათხოვარ ბეგეთერა ფერი მიგეთო. მე რა რაღაცა ზუნა, ჩემი ძა 40 წელი და შენ გეითხორაი თავისუფლად და მე პიდამირ და აქტა აშენებული კორპუსი მე რა. თუ დადაბრეს თქო, თუ დადაბრე მე რეკეთ დასული გავი დაგბაქო. იმი იქეთ აგეშელებინა, იმის იქეთ აგეშელებინა თო. იმის იქეთ ტრასა. და იმის იქეთ ვერ აშელებდი. იმის იქეთ სამწყობობა და. ხო და იმის იქეთ აგეშელებინა. იმის იქეთ ყოლა. იმის იქეთ, იმის იქეთ გუთაისია, უაი ჩემს ძმა და იქარავდებოდა, სწორე ახლა კი რა აშერებდი. ა? Ha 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 ha
ჩაბანოს დავლევ ვერ მეჯო ხა? ჩაბანოს დავლევ მე ხლა? აუ მე დავლევ რა ჩემი ძმა. შენ კიდე რა კიდე ხო ხოდამე შეიძლება კიდე ზევით ხა? მერეში დარეკე რა. დარეკე, ხო პატრონში დარეკე და მერეში დარეკე ეგრევე. დავი დარეკე დავი დავი გავიშნე კაცი თორო. ეს რა არის თო? ეს რა არის თო? რა პროექტი ვაფშე ეს მითხა რა არის? ჩახურია თუ რა პროექტი? რა პროექტია? არა, ჩახური ბატონო. აბა რა პროექტია? ნაგლური. რა? ხო არის მეძის ჩახური. ხო არის პროექტი? მე ნაგლური. ბიჭო, ა ნაგლური ბა, მაგ კარგად მოგიფიქრებ. ე პროექტი არის ნაგლური. მე მიწექეთ. ბიჭო, კლათ უნდა 20 კვადრატული, ბიჭო და 100 ამხელაც გასაცვლელი კორპუსი აშენებულია, ბიჭო. ბიჭო, გესტე, ეს მეღადავება, ჩემ რა ქუჩა არის? რომელი ქუჩა არის? დაარეკა და მერიაში, რომელი ქუჩა ესა? ბიგენია 7. და ბიგენია 7 ხო მე кайფე, ბიჭო. ახლა ასე უცებს რომელი ვიძგავაქსი და უცებ ქუთაისზე, იქ თუ აი გამოშტერდები ჩემ, ბიჭო. ნუ სანაცკი აღარა. სადაც გაფრი. ვერა ვიცი, სად გაფრიდა, რა გაფრიდა, ქალო, სადაც რა გაფრიდა. საგაფრიდებოდა, ახლა თქვი ფეკლებს, საგაფრიდებოდა, ახლა დასწრებს, საგაფრიდებოდა. აგერ იქნება მეზერდა ხო? ხომ მე რა შარვალი მომეციე, ჩავიხუტება შე და დადატირები შარვალი რა. შარვალი არა, შარვალი ხო მართლა მე მასვია, შენ შარვალი. რა შეგაცვი? ბიჭო, მაგაზიაში ვიღავ ჩასული დილას და ჩემი უნდა ბიჭო უცე. აი მაგა, აი მე ვიღავ შენ. ბიჭო, გავრესხავ ძმაო და დაიბუნებ. რავას თან პატარავდები. შე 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 ჩამიწვა მოდი ახლა დო. დაადადადები მოდი დო. შეცადადები მოდი დო. ჩემი ნახარ ბიჭო. ვინახარ ჯო? ვინარ ვინა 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 ვინა. ეს რა არის? აკეთმეტონი ქეთმეტონი. იქეთკეთელი აკეთკეთელი. შე რაგი გონია მეშაირე რა. გახტა გამოხტა კურდელი. ლუქსა. რატო შემოდი? გამატონა გესხი ორი წამი ა? გავაფრენ ახლა ჩემ. რა გიდა? შენი ხმამეს ბიჭო სადაც არ გონია. ბერეში დარე დო. სადაც გამარეშა და დაბრუნდა. სადაც საქი, ამარ ვერ მომაგნე. გამარეშა და. გაბია, ბიჭო, შენი გამოდი, სიმო, სადმე მალები, ბიჭო. ნახვა მინდა, ბიჭო, ბარო მათქმეინე, მე არ მინდა, რა ბიჭო, ბიჭო. ო, სიმონ, აქე ჩოუყები, სიმონ, ახანა კაპენიზი მინდა თონჯობიდო. ეხლა დავრეკე მერიაში ცხელხაზე და ვიღაც წარმომადგენელი გამოუშეთა გეხვეწები და გეხვეწები არსა დაწაფვიდი აქ იყავი რა. ვინარ სად არის რა ბო? სადა არის? რა იყო რა აწვიალე ყველაფერი? ქვეყანა შენ გიყურებს. ქვეყანას დიპადარავებენ ადამიანებს და რამენერებს და დემეტიოთ ახლა მივიწყავიციოთ პატარა ვა. ვინ არის? არც მე მსიამოვნებს მასე ერთი მხრიდან სამტრედია რომ ამიდგეს და მეორე და ზესტაფონი ვარა ვაბაფ რამეს. ვითმენთ, ქალბატონო, ვითმენთ. აა, შენ ნუ ასარსალე, პენას მელივი, წადი, შენ შედი, შენ. გაჩობდი, შენ ქანაო. მე ვიცი. ვიცი, აბალი და დაფერიქლი მას ფესკურად. მადანა. მაგრამ ამის ნერვები არა, ნუ გზა შემოიკეთე. სადარია, სადარია, ზოლა. აი მოვიდე. ოდი და გაბრი. აბოდი რა შენ შედი, ბრა. მერიაში თქვა და რეკე. გადავრეკე და აბოდი რა, აბოდი რა. მოვედი ბატონო, მაგრამ კორპუსებს შორის გვეჭი და ვერ შევავდივარ. შეკა შედალოცილო ნერება 200 კილოვანი კაცი რომ გამოუშვეს მერიდან. გავხდარი არა ვინ არა ხავდო? გავხდარი მერიაში? ქვეყანაები შედალოცილო. გავგიჟდები, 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 კიდე მე გადავები ბიჭო, ხოლმე კორპუსები შეიძლება ქრა ჩეფეხები ესა. მოდი ნუ გზა გეხო. კიდე მე გადავები. გადე და გიჟები ხარ თელა ხარ თუ და შედი რა შედი რა საქში გეკეთე. მოდი და მოიკეთე კარები. გადე რა ვალენტია და მეტია ბაბა გუბეთი ხოლმე გიჟები. მოდი შემოკეთე კარები. და დაკეთე ხო, დაკეთე ხარ ბატონო, მოკეთე კარები, მოკეთე თუ თელი ღამე თქვენი კრესის ხომ ესმო და არ მიზინია. არის ფაქტები და. აბრეს და ფაქტები ხარ ორი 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 ხარ ბიჭო. დაღერა კატაყო საქში. კატარი რა გრაგრის ხარ ესე და. სმიშვილეს მისავარ დაუბერდი და კატა თუ დაბარაკობ და პრივილად გივიგეს. მეცა ხუასტაკში ხარ, მაგრამ რამაგარი იყავი, ესო კატა დაბარაკობდა, მაგრამ სამოდი შარზე რა მომწადე. ციხეში ჩაგდები დო. ციხეში ჩაგდები, რომელთა გეუდები დო. კატა თუ რაღაც ციხეში ჩაგდები. ჩაგიდა ბიჭო, კატი შეიძლება ექსისა. ეგ ოკუპატები რაღაცა ბაცოპები დო. კატი შეიძლება რაღაცა პირობებს მე რა რეკა.
უბრალოდ აი რუსული მუსიკა და შემოქმედება მევასება და უსმერ აი ეგეც შენ უნდა კითხო გაცო ნუ გზა მე მგონი Wi-Fi არ არის Wi-Fi სახლში რა არ არის ჩემო დაია პრობლემა ჩემი Wi-Fi იხმარეთ შეიძლება პაროლი შეშე ამას 1 2 3 შეშე ამას დიდი ასეებით აი ლაზარო ჩავდე დავაი დადო ჩემი კაი ეს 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 არ გავა გავა მოდი მოგცა შენი შენ და თუ იჭერეთი შენ დოყავშირე მიდი დადე რა გამალებ თავი და მიდი მე მას გამოდი გამოდი ერთი ქვევით ელაპარაკო როგორც გასმა გასმა რა გამოდი რა მარცხა რა ყავდა სადარის მერის თანაშრომელი მართლა ესა თუ სადარი ამოდი ამერტი ამოდი ამოდი აი მე დედა დედა ხარ შემიძლია ხალხი კაი ახლა თუ რამე საჩხუბარია კაცი მე მოაგვარონდა ახლა ჩვენ შევრიგდეთ კაც რა გვაქვს ჩვენ ახლა საჩხუბარია და გენაცვალე რა გვაქვს ახლა მე და თქვენ საკონფლიქტო აი რა გვაქვს გასაკოფი აბარა მე გადმოდი ჩემთან გოგო ყო კი ბატონო ყავა დავლიო და ვიჭორაოს როცა მე გენაცვალე დედა რა რა ძვირფასი ყელსაბა მიგიკეთია? ეს დიდი მადლობა. ძვირფასი გუშინ ვიყიდე. გუშინ? ო, ნამეტანი ძვირი ეღირებოდა. იტყობა ფასდაკლება იყო? არა, თავის ფასში ვიყიდე ეს. მას ძვირფას ყელსაბამ საყვარელი თუ აჩუქებს მარტო თავის ქალს. საყვარელი რა შუაში? ა, ის ეხლა მომისმინე, შენს ოჯახსაც შენ საყვარლებს მიხედე რა. რებს ბოდავ შენ. კიდე მე ბოდავ ქალო. ბოდავ, აბა ეხლა ეს ნორმალური ქალის ნათქვამი იყო? შენ ნორმალურობაზე მელაპარაკები საერთოდ გამო. ორი ხარ გადმოვი. აი ჰაი გოგო სადა ხარ ამდენი ხარ ხო ის არ მევასება მოცდა კი რა იყო ვემზადებოდი ვემზადებოდი რა იყო აბიტურიენტი ხარ აუნი მე რომ მიყვარს იგი გამიგეთე რა ხალი კი არა შამპუნის რეკლამა ხარ Это колокури тила, а вас тогда перплели хэри. Твили смотвали гахила, лами селзе шемом хвёс хэли. Банджи дангашве були боли, ния в массаши гацила. Ртули я твили сели с роли, ох, эс деда колокури тила. Палак засмит, но сверовин гада мекла теба, ситуация без хдеба, чем тангам обетеба. Чем спротив мидис, да шему мепе теба мегревен цване Има си телиен тебе, хе Залиен дабал хмазе гаше були джазе бит Манка наши ме, еде ми мова све Компорт смир хвав си ме роле празе бе Мерседес, кадиха, ту богачо Ше ямас? Ше ямас? შეამას მომისმინე ბაბუ ბაბუ არა გაბუ აუ რამდენს ბაზრობს მაგარ გინებს დროს ამ დროს სულ არ ფიქრობს და არაფერს მოხს აუ პარი გამუში თორემ ბოღმი დაიხჩო შე ჩემი ძმა მას ელაპარაკობ თუ ძალიჩო სიზმარია მიხდანერობით ამიხდა ბერტები რა გიხდა ბერტები რა გიხდა ბაზრობს და აზრობს და ბირო მწდები აუ ძაან ჩქარი ხარ დეილ ეი ეი
დაიღო უკვე ხელში ამოვიდა შენი აცეთი და შენი მანქანა აკანა იკანა მაკანა რამაკაკაკაკაკანა ეს თბილისია აქ სულ ივლისია სამთარში წვილა იმიტომ რომ თბილისია დაწმინდა ვერა ვაკე აქვე ზიურია და ის რამე არ თქვა ბიჭო სენსიტიურია ხედავ დაბნეული ხარ აქეთი კითხურები გადის მიკრო ავტობუსი ქუთაისის მიმართულებით Дэй, хиуганд ква. Ау, лахапекс дэ гарамгар, сэн. Рас ми хурэв, Хэллоуин из квахи. Сахши дэрэгэ зала дасалэ. Чэнчэ ми гачэ дварицы, дагрэв схалэв. Кати туаракад ноги хэвни бзиянэв халэв. Кагакру бутыш каптэв. Давай игрэн тэва, майсэ стаплэв. თუ იყავი მე მეთყარე შეჭება არა გამოიწერე ჩვენი YouTube არხი ან გამომიძახეთ და სახში მოგიტანთ ხელ ხუბრობებს გამოიწერეთ უკვე